დილომშვიდობისა საქართველოში ცხრიის ნახევარი შესრულდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ტელეკომპანია ერთსულოვნების პირდაპირ ეთერში დილის პროგრამა განთიადი იწყებს თქვენთვის მუშაობას. მომდევნო საათნახევრის მანძილზე რუსუდან გეჯაძე და გიორგი მერებაშვილი ვიმუშავებთ თქვენთვის. დილომშვიდობისა, დიდი ხნის პაუზის შემდეგ მიხარია კვლავ თქვენთან შეხვედრა ძვირფასო ტელემაყურებლებო. მშვიდობიან და ბედნიერ დღეს გისურვებთ მეც და ასევე გვპირდებით, რომ მომდევნო საათნახევრის განმავლობაში ბევრ საინტერესო სტუმარს ნახავთ და არაერთ საინტერესო საკითხს შევაჩერებთ თქვენს ყურადღებას, თუმცა მანამ, ვიდრე სტუმრებს წარმოგიდგენდეთ. არ დავარღვიოთ რუსუდან ტრადიცია და მაყურებელს გავაცნოთ საეკლესიო კალენდარი, ვნახოთ ვის მოიხსენიებს დღეს საქართველოს სამოციქულო მართლმადიდებელი ავტოკეფალური ეკლესია. დღეს ახალი სტილით 19 სექტემბერს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია იხსენებს წმინდა მთავარანგელოზ მიქაელის მიერ აღსრულებულ სასწაულ სკოლას ესშინა და მოიხსენიებს წმინდა მოწამეებს ევდოქსის, ზენონს და მაკარის, ღირს არქიპოს, წმინდა მოწამე რომილეს, წმინდა მღვდელმოწამე კირილეს, ჰორტინელ ეპისკოპოსს, წმინდა მოწამეებს ფავსტო ხუთს, აბიბოს დიაკონს და მათთან 11 მოწამეს, ღირს დავითს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ. დღეს მოხსენებული წმინდანების შემწეობას და მფარველობას გისურვებთ და რუსთან შეგვიძლია გადავიდეთ გადაცემის ანონსზე და უთხრათ ტელემაყურებლებს ვის შეხვდებიან დღეს და რა თემებზე შევაჩერებთ თქვენს ყურადღებას. რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება ნარიყალაზე მდებარე წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დიაკონოზი გიორგი თევდორაშვილი და ვფიქრობთ მასთან ერთად საკმაოდ საინტერესო თემაზე მოგვიწევს საუბარი, სულიერი ენერგიის მნიშვნელობაზე ვისაუბრებთ. შრომის უსაფრთხოების შესახებ ორგანულ კანონში კი 1 სექტემბრიდან ცვლილებები ამოქმედა. თემის დეტალებზე ჩვენი სტუმარი მაია მიქაია ისაუბრებს, რომელიც გახლავთ უფროსი შრომის ინსპექტორი. მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნული სასახლის მიერ წიგნიერების პროგრამის ფარგლებში 17-დან 19 სექტემბრის ჩათვლით წიგნიერების დღეები, წიგნიპედია გაიმართება უფრო ვრცლად ღონისძიების დეტალებზე. საბავშვო მწერლები ირმა მალაციძე და ლელა ცუცქირიძე ისაუბრებენ გადაცემის მეორე ნაწილში. დღე ავტომობილის გარეშე ასე ეწოდება აქციას, რომელიც 22 სექტემბერს გაიმართება და რომელიც ორგანიზაციის საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის ინიციატივას წარმოადგენს. ორგანიზაციის დირექტორი ნანუკა კეზავაძე იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი და დეტალებსა და დაგეგმილ ღონისძიებაზე უფრო ვრცლად თავად ისაუბრებს. ვფიქრობთ საკმაოდ მრავალფეროვან საკითხებზე მოგვიწევს თქვენი ყურადღების შეჩერება, ასე რომ გირჩევთ დარჩეთ ჩვენთან ერთად, ვიდრე მოძღვართან ერთად დავბრუნდებით. გავიგოთ, როგორ ამით გვპირდებიან დღეს საქართველოში სინოპტიკოსები.
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში გადაცემის პირველ სტუმართან ერთად, როგორც დაგვირდით, შემოგვიერთდა ნარი ყველაზე მდებარე წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრის ნამსხვრევარი დეკანოზი გიორგი თევდორაშვილი. დილამშვიდობისა, მამო გიორგი, მადლობა რომ გვესტუმრეთ. როცა მივესალმეთ მაყურებელს, უთხარით, რომ საკმაოდ საინტერესო თემაზე, პრინციპში მე არც მახსენდება, რომ ამ თემაზე გვესაუბროს ბოლო დროს, სულის ენერგიების მნიშვნელობაზე უნდა ვისაუბროთ. აი უფრო გასაგები რომ იყოს დასაწყისში ჩვენი ტელემაყურებლებისთვის, ჩვენ უფრო ხშირად ალბათ ვსაუბრობთ ხოლმე რაღაცა ხორციელ ენერგიებზე, ხო? რაღაცა ვუვლით ჩვენ სხეულს, ვაჯანსაღებთ, ვყვებავთ და ასე შემდეგ, მაგრამ არანაკლებ მნიშვნელოვანია სულის სიჯანსაღე და მასაც ჭირდება გარკვეული ენერგია. აი რა სიტყვით, რაზე გაამახვილებთ აქცენტს, რითი მივიპყროთ ჩვენი ტელემაყურებლების ყურადღება, როცა ვსაუბრობთ სულის ენერგიების მნიშვნელობაზე. სანამ ამ საინტერესო თემაზე დავიწყებდეთ საუბარს, მინდა პატივცემულ მაყურებელს შევახსენო, რომ სოციალურ ქსელში უკვე დაიდოს სრულ სწავლებები დღევანდელ დღესთან დაკავშირებით. ჯერ კიდევ ჩემი სტუდენტობის დროიდან ბროშურა გამოდიოდა, რომ თითქოს თავარანგელოზი მიქაელი ჩადის ჯოჯოხეთში და ფრთას მოუსვავს და იქიდან ამოყავს, ასე თქვა, ტანჯულთა სულები, ვინც თავი მოიკლა, ვინც მონათლავად გარდაიცვალა. ეს სწავლება სამწუხაროდ დღესაც საკმაოდ პოპულარულია და მინდა ყველა შევახსენო, რომ ამომყვანებელი ჯოჯოხეთიდან ეს არის მხოლოდ ჩვენი მაცხოვარი იესო ქრისტე. სხვა ძალას არავის არ შეუძლია ჯოჯოხეთიდან ვინმე სამოყვანა. რომ ყველა მიცოდეს და ცრუნუგეში არ მინდა საზოგადოებას რო კონდეს. სამწუხაროდ ეს სწავლება ბევრს მოწონს და ინუგეშებენ თავს. რაც შეეხება სულიერ ენერგიებს, წმინდა მაქსიმე ამხსარებელის სწავლებით არსებობს სულის სამი ენერგია. დავიწყოთ პირველი. პირველი ენერგია ეს არის გონებითობა. რას ნიშნავს გონებითობა? აი ჩვენ ხშირად გქონია საუბარი ადამიანებთან, რომელთაც არ ესმით, რითი განსხვავდება ცხოველი ადამიანისგან. ცხოველს აქვს სამშვინველი და ადამიანს აქვს სამშვინველი სხეულიც და სულიც. აი რა განსხვავებაა? ცხოველის სამშვინველი ეს არის მისი გულის ყრომა და მისი გულის თქმა. აი ძაღლს ზვალს რო გადაუგდებ, უხარია და კუცს გიქიცინებს, ხო? თუ ჯოხს დაარტყავ, გაბრაზდება და დაგიღრენს და შყეფას დაიწყებს. კუდი სხვა პოზიციას იღებს. გულის ყრომა და გულის თქმა, ანუ რეაგირებს სიხარულზე, მადლიერებას გამოხატავს და გამოხატავს მრისხანებას. გულის ყრომა და გულის თქმა ორივე გააჩნია ადამიანს და რითაც ადამიანი განსხვავდება, მესამე ეს არის მისი გონებითობა, ანუ აზროვნება. და სულის პირველი ენერგია ეს არის გონებითობა, რაც ნიშნავს იმას, რომ ადამიანის გონიერება გამოიხატება იმაში, რომ მისი ეს გონებისმიერი გონიერი ენერგია უნდა დატვირთოს ლოცვით. ადამიანი, რომელიც არ ლოცულობს, ის არ არის გონიერი ადამიანი და ლოცვა არ შეუძლია ცხოველს. აი ერთადერთი პირველი თა ჩვენ განსხვავდებით ის არის, რომ როგორც გინდა გონიერი იყოს ზაღლი, ასე გაწვრთნილი ხო, აზროვნებს ზაღლი რაღაცეებში, მაგრამ ზაღლს და სხვა პირუტყვებს არ შეუძლიათ, რომ ღმერთი ადიდონ და მადლობა გადაუხადონ ღმერთს. ეს შეუძლია ადამიანს და ეს არის მისი სულიერი ენერგიის პირველი გამოვლინება. აი ხა ჩვენ ოჯახში როგორი ძვირფასი ტექნიკაც გინდა გქონდეს გიორგი და თუ არ შევაერთეთ ჩამრთველში რა აზრი აქვს ხო? დენის წყაროში, ხო? ანუ ავიღოთ დიდი თვითმფრინავი ბოინგი ხალხით დატვირთული და დადის აეროპორტში და არაფრინდა. რა აზრი აქვს მის დანიშნულებას, ხო? ადამიანი რომელიც არ ლოცულობს და არ ცხონდება, რა აზრი აქვს მის დანიშნულებას მაშინ, ხო? არის ცხოველი მაშინ, ხო? იკვებება, იზრდება, ასევე მცენარეებიც იზრდებიან, ზრდადობა და კვებადობა გააჩნიათ. ეს ყველაფერი ადამიანს გააჩნია, მაგრამ ერთად მცენარეებისგან და ცხოველებისგან განსხვავდებით ჩვენ ეს ყველა გონიერმა, ჰომო საპიენმა, ჰომო რელიგიოსმა უნდა დაემახსოვროს. აი ჩვენ გვასწავლებდნენ ადამიანი არის გონიერი არსება, რა თქმა უნდა, მაგრამ მარტო გონიერი არსება არ არის. ადამიანი არის რელიგიოსი, ანუ რელიგიური არსება და რელიგია რა არის? ადამიანის განახლებული კავშირი ღმერთთან. რითი განახლებული კავშირი? სანთლის დანთებით, ცხრის შემოტარებით, ტაძრის გარშემო თუ უფალთან დიალოგით, უფალთან საუბარით, ხო? მე არ მაქვს ლაპარაკი იმ ლოცვაზე, ჩვენ ახლა გაზეპირებული რო ვისვრით სიტყვებს და აჩქარა-ჩქარა რო კითხულობთ, ოღონდ კი რაღაც კანონი შევასრულოთ. ლოცვა ეს არის გააზრებული, დამშვიდებული, გაწონასწორებული, ჩამოყალიბებული დიალოგი ღმერთთან, როცა მე ღმერთს მადლობას ვწირავ, ვადიდებ და მე რაღაც გარკვეულ თხოვნასაც, ასე თქვა, შევთხოვ ჯერ სულიერს და შემდგომში მატერიალურს. ეს გასაგებია პირველი ენერგია, ეს არის გონებითობა. მეორე ენერგია შეიძლება გაგვიკვირდეს, ეს არის მისი სურვილები.
ჩვენ რო გონია რომ სხეულს უნდა, ასე არ არის. ყველა სურვილი არის სულიერი ენერგია. ავიღოთ მეტლე და ცხენები. მეტლე ცხენებს როგორც უნდა, ისე მართავს, ხო? მე ვიოლინე და ვიოლინო. როგორც მე ვიოლინე დაუკრავს, ისე უკრავს ვიოლინოს. ვიოლინო მე ვიოლინოს გარეშე ვერ დაუკრავს და ვერც ეტლი გაჭენდება, მას რაღაცას გადავარდება, ხო? კარგი მეტლე თუ არ მართავს. და ეს სურვილები, ყველა სურვილი მოდის სულიდან, დავიმახსოვროთ, რომელიც შემდგომში სხეულში იწყებს დაკვრას. ავიც და კარგიც. ავიც და კარგიც. ხო, და ახლა გავამსხავოთ, ჩვენი სულიერი ენერგია კარგია თუ ცუდია. საინტერესო მკურნალი იყო მე-10 საუკუნეში აბუ ალი იბნ სინა, ესეთი არაბი მკურნალი იყო, ავიცენა ქვია მას მედიცინის ენაზე, ის ამბობდა ასეთ რამეს, რომ ყველა ცოდვა მოდის, ყველა ცოდვიდან მოდის გარკვეული სნეულება. ანუ გარკვეულ სნეულებას გარკვეული ცოდვიდან აქვს სათავე, ხო? ეხლა არ ჩამოვთვლი, იმდენად შეიძლება გაბრაზდეს ჩვენი პატრიოტული მაყურებელი, ისეთი საინტერესო კავშირებია, რაღაც ინტრიგა შემოვიტანე, ხო? კარგია რომ ჩვენ შევიდეთ ეხლა დაგუგლავენ ალბათ ხალხი და ეს ადამიანი მოვიძიოთ და ნახეთ რა საინტერესო კლასიფიკაცია აქვს ჩამოყალიბებული, ხალხი რომ გემოთმოყარეობიდან რომ დიაბეტი წარმოვა, ეს ამაზე ხო უკვე მე მგონი დიდი მიხედვით არ ჭარჭირდება, ხო? რომ შეშარ ადამიანს თვალები აქვს დასნეულებული, ამპარტავანს ნერვოზი ჭირს და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესოა. ძალიან საინტერესოა ასე თქვა და მინდა რომ ყველამ ნახოს. ანუ ეს ყველა ფდია. ბოდიში გაწყვეტინებთ, რას ძენს სულს ენერგიას? ვიდრე დავყოფდეთ დადებით და უარყოფით ენერგიებს, მოდით თავიდან დავიწყოთ, რას ძენს სულს ენერგიას? ფიზიკურად ვიცით ჩვენ ეს ენერგია როგორ უნდა გამოვიმუშაოთ, მაგრამ რა თქმა უნდა, აი ძალიან კარგი ჩართვა გააკეთე. მე გამომჭა კი გზაში ვფიქრობდი რა კიდე უნდა დამეწყო ამ თემაზე საუბარი. წარმოიდგინეთ რომ 4-4-ში ადამიანი იყო შეერთებული ღმერთთან. ესეთი ის იყო სკალა, წარმოვიდგინეთ, სული, სამშვენელი და სხეული. სული შეერთებული იყო ღმერთთან, სულზე იყო შეერთებული სამშვენელი, სამშვენელზე იყო შეერთებული სხეული და ყველაფერი იყო იდეალურად. ადამიანი რო დაეცა, ადამიანი დადგა თავდაყირა, სამკუთხედი წარმოვიდგინეთ, თავდაყირა ეხლა სულმა კვება დაიწყო უკვე სამშვენელიდან, სამშვენელმა კვება დაიწყო სხეულიდან, სხეულმა ცოდვებიდან უკვე ფაქტიურად და იმიტომ არის ადამიანი დღეს არეულ-დარეული. და წმინდანები აი დაუკვირდეთ ხოლმე განწმენდილი ადამიანები, ხო, როგორი ნათელი სახე აქვს, როგორი მშვიდები, გაწონასწორებულები, ანუ ის სწორი ჩართულობაა მათ ცხოვრებაში, ისინი იკვებებიან ღმერთისგან. რატო არის რომ მოძღვრისგან იღებს შემკურთხევას, მოძღვარი შეერთებულია სწორე, ესე თქვათ, მაშინ ხო, სწორი ენერგიაში და დადებით ენერგიაშია ჩართული მოძღვარი. ასე იერარქიად არსებობს მოგეხსენებათ, რომ სამებიდან გამოდის მადლი, გადაეცემა ღვთისმშობელს, ღვთისმშობელიდან სერაბიმ, ქერუბიმებს და ასე თქვათ მოდის ასე და შემდგომში პატრიარქი, ეპისკოპოსები, საღვთელოება და შემდგომში უკვე თქვენ, ბრეული. და აქედან მოდის ეს, იმიტომ უნდა ავიღოთ კურთხევა, ჩვენ ეს მოძღვარი მოგწონს, არ მოგწონს, სუქანია, გამყდარია, მაღალია, მოკლედ არ არის ცნობადი, ცნობილია, მნიშვნელობა არ აქვს, დაინახე მოძღვარი. აი ეს კურთხევა და შენზე სულიანი ენერგია გადმოვა. არ არსებობს ადამიანი, რომ მას უნდოდეს მადლის მიღება და არ მიიღოს ეკი რა შეიძლება სასულიერო პირი არ იყოს, მაგრამ აი ესეთი ადამიანი იყოს, ხო, აი ეკლესიური მორწმუნე, რომელიც ხშირად ეზიარება და მას რომ ხარზე ამბორები აშკარად გადმოდის მისგანაც გარკვეული ენერგია და მას გონიერი ადამიანი გრძნობს. ესე იგი მეორე სულის ენერგია ეს არის სურვილები, რაც თავშეკავებით უნდა ჩვენ ავგრძელოთ. ჩვენ თავშეკავება გონია მარტო დიდ მარხვაში, ხო რაღაც მზიარების წინ და დანარჩენი ცოტა გალაღებულები ვართ და ვფიქრობთ რომ ეხლა ზაფხული იყო, ეხლა შემოდგომაა და კარგად უნდა ესე თქვა გაულაღდეთ. კი ბატონო, მაგრამ უნდა გვავიწყდება რომ სულიერი ენერგიები აუცილებლად ხანდახან შეიძლება გადაიქცეს ბოროტებად. და წარმოვიდგინეთ რომ ხელა ანგელოზი იყო, ნათლის ანგელოზი, რომელიც შემდგომში გახდა ბოროტების წყარო, ხო? ასე რომ უნდა ჩვენ დაუკვირდეთ, რომ ეს სულიერი მოთხოვნილებები თავშიკავებით თუ არ შევზღუდეთ, შეიძლება ბოროტებად გვექცეს ჩვენ და ძალიან ცუდად გამოვლინდეს ჩვენ ცხოვრებაში. აი მამა გიორგი, როცა სულიერ ენერგიებზე ვსაუბრობთ, აი მაგალითად ეხა მახსენდება, ყველა ლოცვა იწყება ასე, ხო, მათ შორის მსახურებაც. სულიწმინდის მოწვევა ქვია, ხო, მეუფეოზე ცათაუნ უგეშინის მცემლ და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ ამით ჩვენი სულისთვის მოვიხმობთ კეთილ ძალებს, ხო? მაგრამ არის მეორე მხარე. სული შეიძლება სულ სხვა მხრივ გაიხსნას. დაპატიჟება არ ჭირდება იმას. ხო, აი ეს რამდენად საშიში მდგომარეობა, მაშინ როდესაც თავად უფალი ამბობს, ხო, თუ არ ხარ ჩემთან, აბა სად ხარ, ანუ
ვის ირჩევ და შეიძლება რომ კონდეს ამ ენერგიებით იკვებებოდეს ადამიანი და სულაც არ ეგონოს რომ მას სხვა სამყაროსთან აქვს კავშირი და ცხოვრობდეს ესე ყავდეს ცოლი, შვილი, მეგობრები და იყოს სულ სხვა სამკუთხედში ასე ვთქვათ და სხვა წრეში. ფიქრობ რომ უნდა გააგრძელო გიორგი საუბარი ძალიან კარგად დაიწყე, აი ძალიან შესანიშნავად აღნიშნე. მადლობა. სახლი ცარიელი არ არსებობს დაიმახსოვრეთ ხალხ. რაცა უფალი არ არის, იქ ეშმაკი. რაღაცა საშუალო ადგილი არ არსებობს რა. თუ შენ არ იწვევ სულიწმინდას და არ ლოცულობ, მაშინ ვისთან მაქვს საქმე? ხო, აღარ მინდა ვთქვა. გაბრიელ ქექოძე არ ახსენებდა ხოლმე მას საერთოდ და ჩვენც უნდა ვახსენებთ. აი ადამიანი რომელიც ამბობს მოძღვარმე არ მჭირდება, მე ეკლესია არ მჭირდება, მე ლოცვა არ მჭირდება, მე ღმერთი არ მჭირდება, ისიც კარგათავა. ის კარგად არ არის. მასთან არის ის არაწმინდა სული. ადამიანი არ არის წყარო, წყარო არის უფალი და როცა უფალი არ არის წყარო და დაწყვეტილია ადამიანში წყარო ჭეშმარიტების, უკვე იმ წყაროს უკვე იკავებს არაწმინდა სული, რომელიც ამბობს პავლე მოციქული, რომ ნათლის ანგელოზის სახეზღებულო. ზოგმა რო იცის ხოლმე, აი სიზმარში წვერებიანი კაცი მე ჩვენა და მე ესეთი კარგი სიზმრები მაქვს, ისეთი კარგი აზრები მომდის, ახლა მე ვიღაცა ღუდელთან არ მივალ და საჭიროა ეკლესია და პატრიარქი და ღუდელი, ხო ყველაფერი ვიცი ისედაც და ასე შემდეგ. გაიმახსოვროთ, ხაზგასმით აღნიშნო, რომ ადამიანი არის ქმნილება და ქმნილებას საკუთარი არაფერი არ გააჩნია, ის დამოკიდებული, ხელგაწვდილი არის გლახაკი ყოველთვის ღმერთის წინაშე და თუ ღმერთიდან ის გამორთულია ავტომატური ჩართვა ხდება იმ არაწმინდა წყაროზე, რომელიც დაღუპულია უკვე და ღუპავს იმ ადამიანებს, ვინც მას ნეფსით და უნებლიეთ ენდობიან. მადლობა გიორგი ამ კითხვისთვის, ხოლმე არ მინდა გამოვჩეს მესამე. დიახ, საინტერესო. მესამე ენერგია ეს არის მრისხანებითი ენერგია. როგორც კიდე გადაგვირდეთ, ხო? გახსოვთ სახარებაში წერია, რომ ქრისტე განრისხდა. მაგრამ არ შეუცოდავს. ანუ განრისხება ყველა ადამიანშია. ოღონდ გარკვეული ადამიანი იკავებს ამ განრისხებას, გარკვეული ვერ იკავებს. ნახეთ როგორ წერია სახარებაში. ქრისტე ამბობს, როცა განრისხდებით, რომ მზენო ჩავა თქვენ თავზე, შეურიგდი შენ ძმას. ანუ დილით რო განრისხდები, სანამ მზე ჩავა, საღამომდე შერიგდი. იმიტომ რომ შენთვის არის ცუდი. ვიზე შენ განრისხდი, იმაში საერთოდ არ აინტერესებს შენ განრისხდი თუ არა, შენ ხარ დაზიანებული და ადამიანმა უნდა შეიკავოს მრისხანება. ეხლა რა უყოთ ამ მრისხანებას? რა ხან ყოფილა, რა ძალა უნდა დაუპირისპიროთ, ხო? აი ეს სწავლება აქვს ზუსტად დიდ მამას, ასე თქვა, რომ მაქსიმი ამხსარებელს, რომ მრისხანება აულაგმოთ სიყვარულით. აი წარმოიდგინეთ, რა მრისხანებასაც ჩვენ გამოვავლენთ, ის რო სიყვარულად ვაქციოთ. აი კაცის დახრჩობა რო და ცემა რო გინდა და აი სიყვარულში რო გადაიტანო, რა კარგი იქნება რა. რა ბედნიერება იქნება, რაც ახლა ხალხში მრისხანებაა გიორგი და უარყოფითი ენერგია მოდის, რომ მე მინდა ვიღაცას ვეჩხუბო და უყირო. ახლა ნებისმიერ შუქნის ანჟი რო გაჩერდა და დააგვიანო, დაზურა მანქანის, დაგაფარებენ თავზე ყველაფერს, ხო? ამ დროს უფალო შენი წყალი აწერია მანქანას უკან და დიდება უფალს და ფსალმუნები და სარკესთან ხმელი კიდია სამაშუტო ტაქსი, ხო, მაცხოვრის ხატები, ჯვარი და ამ დროს ისეთი გინება ლანძღვა და მოკლედ, არ ვიცი თუ ვიღაცა კიდე ხასიათზე არ არის და რაღაც მოკლედ, აი ამიტომ ჩემო ძვირფასება დაუკვირდით. აუცილებლად მოდის ჩვენში მრისხანება, მოდი ამ მრისხანებას დადებითი ძალა შევმატოთ. რა შემოვიდა ჩემში ეს დიდი ენერგია, რომ მინდა ვიღაცა გავგლიჯო შუაზე, ხო? ამ დროს თქვი რომ ისიც ადამიანია, მეც ადამიანი ვარ, ორივეს მამა ღმერთია. ისიც ქართველია, მეც ქართველია. კაი, არ არის ქართველი ის ეროვნება ხო დიდი ხანა ჩვენთან ცხოვრობს და ხო გვიყვარს ხომ წმინდანები ყავთ და აი ყველაფერი გადავიტანოთ დადებით დამოკიდებულებაში. ერთი თანამედროვე მამა ესეთ რამეს ამბობს, რომ ძალიან განრისხებული და აღლილი მივედიო სახლში, კორპუსში ცხოვრობდა ბინაში და გავიხედე და გვერდზე შენდებაო რაღაც ახალი კორპუსი. საშინდელი ხმები ისმისო, იქიდან და ისეთი დაღლილი ვარო, აღარ მინდა არაფრის მოსმენდა, გავაღე ფანჯარაო და მინდა რომ უთხრა რომ რა ხდება ხალხო ცოტა ხანი დამასვენეთ და უცბად მომივიდა აზრიო რომ კაცო სახლი შენდება, იქ ხალხი იცხოვრებს, იმათ შვილები ეყოლებათ, რა ბედნიერება იქნება რა და გადაყო თავი და ერთმა დაგლოცოთ და გაიხარეთ და დროზე დაამთავრეთ და მშვიდობიან მშენებლობას გისურვებთ და ასე უნდა გინებას ლოცვა არჩია. ეს ყველაფერი ხა დღეს ვიღაც ელოდება სამსახურში ვიღაცას და ელოდება ახლა უნდა საყვედური მისცეს ხო ან რაღაც უთხრას რომ სად დაეთრევი და გვიანებ და რაღაცეები ხო არ შეუთხარი მოდი ჩემო კარგო რამე ხომ არ გიჭირს იქნებ პრობლემა შეხვდა იქნებ სახში რაღაც დიდი პრობლემა გაქვს ხო ან ის ადამიანები ხა ვინ ჩვენ გვისმენენ და ან ჩემზე გიორგი ან თქვენზე განრისხებულები არიან ალბათ მოდი თქვათ რა მოდი რა შეგვინდეთ რა მოდი რა ჩავიხუტოთ ერთმანეთი რა ცოდულები ვართ კი გვაპატიეთ და ეს დადებით ენერგიაში გადავიტანოთ ეს მრისხანება და საქართველოში ძალიან ბევრი ადამიანი ბედნიერად იგზნობს თავს ცოლი ქმართან ქმარი ცოლთან შვილი მშობელთან მშობელი შვილთან მასწავლებელი მოსწავლესთან უფროსი ხელქვეითთან
და ასე შემდეგ, რა ვიცი. მამა გიორგი, ჩვენი საუბრიდან გამომდინარე ერთი კითხვა გამიჩნდა. ადამიანს აქვს გონება, თუმცა აქვს ასევე აზროვნების უნარი, რომელიც ყოველთვის არ ემთხვევა ხოლმე გონების წარმოშობილ ნებისმიერ სურვილს. ერთგვარ ფილტრსაც წარმოადგენს ხოლმე თითქოს ეს ჩვენი აზროვნება, მენტალობა. როგორ უნდა დაუკავშიროთ ერთმანეთს ჩვენი გონება და აზროვნება ისე რომ ორივე ერთი მიმართულებით წავიდეს. ზუსტად ეს შენი საუბარი მაგას ეხება. ეხლა ყველამ შეამოწმოს გონება რა მდგომარეობაში აქვს. ზოგის გონება არის გლუვი. დაუმუშავებელია და მოაზროვნე გონება, რომელიც კითხულობს, ლოცულობს, აზროვნებს, მას ნაოჭები აქვს. აი ესე ყველამ უნდა შეხედოს ეხლა რა მე დილით რო გავიგვიძე, ჩემი გონება დავქოქე თუ არ დავქოქე, ხო? ჩვენი გონება სამწუხაროდ ყოველდღიურად ირთვება უარყოფითში მაშინვე, ხო? სურვილები, რამე და ყავა, ჩაი, რაღაცეები, ჭამასმა, მრისხანება მეზობელს გადაუძახე, შევაგინე, ვეჩხუბე, სად გააჩერა მანქანა, ცოლმა ქმარს დასხო, ქმარმა ცოლს დასხო და აი ამ ენერგიებს, ხო, ჩვენ ყველაფერს უარყოფითად ვიყენებთ. აი ამიტომ ვიქადაგე ეხლა მე მაქსიმი ამხსენებელი სიტყვები, რომ მაშინვე გაჩერდი და თქვი, რომ პირველი რა გამომჩა, არ მილოცია. თუ არ ვილოცებინ არის ჩემთან, ბოროტი, ხო? სურვილი მომინდა რაღაც ჩხუბის, ხო, გაჩერდი რა, მოდი ეს შეცვალე. უკვე მოაზროვნე არსება ხარ და ვინც არ აზროვნებს, ის უკვე არის ცხოველი და მას მარტო ცხოველივით ჭამა, სმა, ძილი და ფიზიკური ურთიერთობა აინტერესებს და მეტი არაფერი და ასე ცხოვრობს ჩემო კარგებო 90% მსოფლიოში. არ მსხვენია ამის თქმის, ხო? მამა გიორგი, ხშირად გაგიგიათ ალბათ ისიც, რომ ან თითოეულ ჩვენგანს ქონია ეს განცდა, როცა ხვდები ჩვენზე ბევრად განსხვავებულ ადამიანს, ხო? რაღაცა გრძნო ფაურას. თითოეულ ჩვენგანს ხო გვაქვს იგრძნობა რაღაცნაირად. სახლში რომ შედიხარ, აქაც იგრძნობა, მით უფრო როცა ადამიანთან გაქვს კონტაქტი, ან ჩაეხუტები, ან ხელს ჩამოვართ, ან უბრალოდ საუბრობ, რაღაცა ენერგიას გრძნობ. აი, რამდენად გადამდებია სულიერი ენერგია, როგორც თქვათ, დადებითი და კეთილი კუთხით, ისე უარყოფითით. იმიტომ რომ მე ერთიც მიგძნია გულწრფელად გეტყვით და მეორეც და აი ხშირად აღელვებული, რაღაცა შფოთით მისული იგივე პირად მოძღვართან დამშვიდებული წამოსული. სრულიად სხვა განწყობით წამოსულ ვარ და მე მიფიქრია რომ ღმერთო კიდევ კარგი, ახლა ეს არ უთხარი იმას ვიზეც ვაპირებდი ამის თქმას და კიდევ კარგი რო რჩევა ვიკითხე და ასე შემდეგ. ანუ ეს ენერგია და ეს კეთილი განწყობა გადმომდებია ხოლმე ისევე როგორც ვიმეორებ უარყოფითი. გიორგი, სტუდიაში რო შემოვედი, შენ მითხარი რომ მიყვარხარო. უკვე დაიწყო ჩვენი ურთიერთობა. ხო, შეიძლება შენ არაფერი არ გეთქვა, რაღაც დაგემთქნარებინ, თავი დაბლა ჩაგეღუნა, უკვე მე ვიფიქრობდი რომ ჩემი დანახო არ გაგიხადა და თქვი რომ აი მამა გიორგისთან ახლა რა ისაუბრებს. უკვე შენ როგორც ერთი სიტყვა მითხარი, სიტყვას ძალიან დიდი ძალა აქვს. რომ მამა გიორგი მიყვარხარ. უკვე აი ჩემთვის განწყობა უკვე იყო დადებითი, მაგრამ უფრო დადებითად შეიცვალა. აი თქვენ თვალებში ყველაფერი ჩანს. რატო უნდა ვიაროთ ეკლესიაში ხალხო? მთელი კვირის დამუხტულები რო ვართ უარყოფითად. სულ ცუდი რო გვესმის გარკვეული ტელევიზიებიდან. ნახეთ აი ინტრიგა, ჩხუბი, ვინ მოკლა, ვინ დაასახიჩრა, ვინ ვისთან იმრუშა, ვის რა მოპარა, ხო? აი ეს ყველაფერი ძალიან ცუდად იბეჭ ადამიანში ხო ფაილების სახით ეს ინფორმაციები ჯდება, როგორც რეკლამები, როგორც ეს ინფორმაციები და რაღაცეები და კვირას უნდა წავიდეს ეკლესიაში და ეკლესიაში მამაო რო გამოვა და იტყვის კურთხეულარს მეუფება მამისა, ძისა და წმინდისა სულისა უფალო შეგვიწყალეთ და გადაგებას რომ მოაბავს და გაზიარებს. ეს უკვე მოდის შენზე დადებითი ენერგია. შენ რო წამოხვალ ამას სახში მოიდა. ზოგადად პირიქით ხდება ხოლმე, ხო? მე სახში კი არ მომაქვს, იქავე ჩხუბობენ და რა ვიცი, აი. ამას უნდა ჩვენ ხვდებოდეთ, თუ წირვიდან მე დადებითი ენერგიები არ მომაქვს, მე წირვაზე არ ყოფილვარ, არ უსმენდი, არც ლოცვას, არც გადაგებას, ვიღაცასთან საუბრობდი, დიდი ხანია რო არ მინახავს და უფრო იქიდან დატვირთულები მოვდივარ. ხან შეიძლება ესეთ გადაგება ადამიანმა მოისმინოს, რომ ხმალი და ფარი აიღოს და წავიდეს საუმრად მაშინვე და აი გარშემო ყველა ბოროტები და ყველა მასონები და ყველა უბედურები არიან და აი ჩვენ გადავრჩებით მარტო ჩვენა ვართ მაგარი ადამიანები. სიყვარული ჩემო კარგებო, სიყვარულზე უნდა ვისაუბროთ და სიყვარულით თავშეკავებაზე უნდა ვისაუბროთ, სიყვარულით მიტევებაზე უნდა ვისაუბროთ. ადამიანი დამძიმებული არ უნდა იყოს, მიუტევებელი არ უნდა დაგვრჩეს არავინ. თორე ჩვენ დავჭებით მიუტევებელი, მაშინ მამაო ჩვენოს რატო კითხულობ თუ ადამიანს არ პატიობ? მაშინ მამაო ჩვენო აღარ უნდა წაიკითხო და მოგვიტევენ ჩვენ და ჩვენ მიუტევებს სხვას, ხო? ამაზე აგებული მთელი ქრისტიანობა და რო არ უტევებ გიორგი, ის შენ მერე ასე გიტოვებს აი ამ ბოღმას. უარყოფით ენერგიას. და ეს გადადის მერე სხვაზე, იმიტომ რომ ადამიანს რო შეხედავ, ხო, აი წარმოიდგინე რომ როგორც კი შემოქმედავს მიხვდები რომ იმას არ მოწყონ ხარ ან გაბრაზებულია შენზე და
აი უკვე გაბრაზებული შეიძლება არაფერი გითხრას, მაგრამ გრძნო. გაბრაზებულები ვიძინებთ, გაბრაზებულები ნივდივართ სამსახურში, აღარ გვინდა უფროსის დანახვა, თანამშრომლის დანახვა, სულ ერთი და იგივე ხდება ყველაფერი. ჩვენ შევცვალოთ ჩვენი მიკროსამყარო და ყველაფერი ჩვენ გარშემო შეიცვლება, რას ველოდებით ხალხო. რომ ვიღაცები ჩამოფრინდებიან, კაი ცხოვრებას მოგვიტანენ და რაღაცა შეიცვლება, რა ყველა ჩვენთაგან ყოველი დილა უნდა შევცვალოთ ჩვენი ცხოვრება კარგისკენ, გუშინდელზე უკეთესი უნდა იყოს დღევანდელი დღე, თორე ხვალე უფრო ცუდი იქნება. და რა უარის. ველოდებით ნუ რაფერს რა. მამა გიორგი, კიდევ ერთ თემას მინდა შევეხოთ თქვენი საუბრიდან გამომდინარე. აი ჩვენ იმ რელიგიის მიმდევრები ვართ, მაცხოვარი, ხო? სიტყვით, იგავებით, ცვლიდა ადამიანების გულს. შემდგომ უკვე მისი მოციქულები ჩვენ ვიცით, რომ პავლე მოციქულის ჩრდილიც კი კურნავდაო ადამიანებს. აი ხშირად მოისმენთ კრიტიკულად განწყობილი ადამიანებისგან ქილიქს, იგივე თქვათ აი მადლზე როცა საუბარი, რომ ჯვრის გადასახვაზე და ამას მთელი მისტიკური ენერგია აქვს, ხო? წირვის მანძილზე არაერთხელ ამბიონზე გამოდის მოძღვარი და ზოგჯერ სახარებას გადასახავს მრევლს, ზოგჯერ ხელების გამოსასწორების თავისი სიმბოლოებია. იესო ქრისტე გამოისახება. აი ეს რამდენად საშიშია. მიხვდით ჩემი შეკითხვის შინაარს. აი როცა ქილიკობენ ადამიანები აი ამ საიდუმლო ენერგიებზე. რამდენად დამანგრეველია ეს მათთვის, თორემ ახლა თავისთავად ამ მისტიკურ ენერგიას არაფერი აკლდება ბუნებრივია, ხო? სამწუხაროდ გიორგი, აი ანეკდოტებიც არის ხანდახან. კი, არაერთი. მათ შორის მაპატიეთ ეკლესიის წიაღშიც, ხშირად აი ახალგაზრდები, ხშირად სტიქაროსნები და ღვთისმსახურები უნდა მივაქციოთ კი არა და შეიძლება ერთი თემაც კი მიუძღვნათ ამ გამას გადაცემა, იმიტომ რომ სასულიერო პირებიც კი ხანდახან სამწუხაროდ ისეთ რაღაცებს ხუმრობენ, რაც არ ეკადრებათ და არ არის ლამაზი, იმიტომ რომ იესო ქრისტე არ ხუმრობდა, ხო? იუმორი ძალიან მიყვარს, მაგრამ ზედმეტი ხუმრობა უკვე გადადის მერე მამები გრძალავენ ზედმეტ ხუმრობას. აი იუმორი სხვა რამეა და უხამსი ხუმრობა სხვა რამეა. საცა ხანდახან წმინდანები არიან დასახელებულები, იესო ქრისტეა სასულიერო პირია დასახელებული და ეს ძალიან ცუდი დამოკიდებულება და ამას სამწუხაროდ ყვითელი პრესა ინტერნეტი ავრცელებს, აი ძალიან ხშირად ისეთი რაღაცები, ამაზე მე იცინიან და ეკლესიური ხალხი იცინის წარმოიდგინე ამაზე, ხო? მე ეს რა თქმა უნდა არ არის კარგი და ეს არის კარიკატურა, რაც სამწუხაროდ ღმერთს არ მოწონს და მაშინ სახარებაშიც იქნებოდა, ხო? იუმორისტული ჩანართვები, არაფერი იუმორისტული არა. ასე რომ ეს ამას ძალიან დიდი ყურადღების მიქცევაა საჭირო და ყველას თხოვ რომ მე თუ არ მომწონს მართლმადიდებლური რელიგია უდელი ეპისკოპოსს და პატრიარქი დავანებებ თავს რა შევეშვე მაგრამ მინდა დაბოღმილი ვარ რომ მინდა ისინი ცუდად გამოიყურებოდნენ მინდა რომ ისინი იყვნენ გაუნათლებლები უვიცები შტერები და ჩემი დაბალი დონით ვცდილობ მათ გაშარჟებას აი აიღეთ ძველი გაზეთები კომუნისტების დროინდელი ხო კი მინახავს უღმერთო კავშირები იყო თაცა ღუდლებს ხატავდნენ რაღაც საშინელ რაღაცებს ხატავდნენ და არანაკლები არის დღევანდელი დღეს უფრო დიდი საშუალებაა პროპაგანდის ხო ეს ყველანი არიან იმათი შთამომავლები იმათ ძალიან ცუდად დაამთავრეს თავის ცხოვრება და ამათაც ურჩევ იმ ხალხს ვიცი რომ სპეციალური გვერდები არსებობს გიორგი ინტერნეტში რომლებიც ამით ამაზე მუშაობენ რომ რაც შეიძლება მეტი ჭუჭყი და მეტი ლაქა მოსხონ ეკლესიას და გააშარჟონ თანამედროვე სასულიერო აი ერთი საათი რომ ვიქადაგო და სულ მარგალიტები ვისროლო ის ჩარჯდება და რაღაც ისეც ამოიღებს აქეთ და რაც წარმოიდგინე სულ არ მithქვავს ისე მაგრამ ისეთ ინტერპრეტაციას მისცემს ახლა წარმოვიდგინე რა შეიძლება ამ გადაცემას ბევრი მაყურებელი არ ყავდეს მაგრამ ამ გადაცემას ახლა თქვენ რომ დაბლა დააწეროთ სკოლიოში რომ ძვირფასი ჯიპების შესახებ ხო მილიონი ნახვა ექნება მაშინვე იმიტომ რომ ესეთ ინტრიგანტული რაღაცებია ენდერს სულიენი ენერგები არა ისა კიდე კაცო ეხლა მაგრამ დავაწეროთ რომ გუდლების ჯიპების შესახებ აი მაშინვე დაედება მილიონობით გაზიარება და ნახვები ინტრიგანული და საპატრიარქოს მილიონები რაღაცები ხო 40 მილიონი კეთილი საინტერესო იყო ფიქრობ ტელემაყურებლებისთვის და ჩვენთვისაც მართლაც გულწრფელად თქვენი მოსმენა უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ რომ მიყავით ახალ სატელევიზიო სეზონზე მე მგონი პირველად მოგიწიათ სტუმრობა იმედი გვაქვს რომ კიდევ არაერთხელ გვესტუმრებით შევახსენოთ ტელემაყურებელს ნარიყალაძე მდებარე წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრის დამცვარი გიორგი თევდორაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში სულის ენერგიების მნიშვნელობაზე ერთსულოვნების ეთერში კი ახლა 9 საათიანი ლოცვის დრო მოახლოვდა დაგველოდეთ მან დაგეპირდებით დროებით That's
მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნ ნება შენი, ვითარცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა, მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენი არს სუფევა, ძალი და დიდება, მამისა, დაძისა და წმინდისა სულისა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მიწყალე მე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოებაი ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოებაი ჩემი მე უწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგწოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ, რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემა. რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მასხოვრო მე უსუბითა და განწმინდე მე. განბანო მე და უფროს თოვლისაგან სპეტაკნე, მასმინო მე გალობაი და სიხარული და იხარებნე ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემნი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეცმე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა. უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთუმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აგთნდეს. მსხვერპლი ღმრთისა არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოს. კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი, მაშინ გთნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი, მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. Svido
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა ყველას, ვინც ჩვენთან ერთად ხართ და მადლობა ამისათვის. შეგახსენებთ, რომ დღეს ხუთშაბათია და ახალ სატელევიზიო სეზონზე განახლდება გადაცემა პასუხობს მოძღვარი პირდაპირ ეთერში, რომელსაც ჩვენი კოლეგა და მეგობარი გუგამ გალობლიშვილი უძღვება და ის ახლა მეზობელი სტუდიიდან ჩაგვერთვება და გავიგებთ ვის დილამშვიდობისა ხუთშაბათს 19 სექტემბერს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების პირდაპირ ეთერში გავა გადაცემა პასუხობს მოძღვარი, რომელიც საღამოს 8:30-ზე იქნება ჩვენს ეთერში და ჩვენი სტუმარი იქნება ვაკის წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძრის ხელმსახური დეკანოზი საბა ჭიკაიძე. ჩვენს ვირтуას მაყურებელს შეუძლია დაგვირეკონ პირდაპირ ეთერის მსვლელობის დროს ნომერზე 2301515 და აგრეთვე საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ოფიციალურ Facebook გვერდზე მოგზაურონ მათთვის სასურველი და საინტერესო კითხვები. დიდი მადლობა გუგა, წარმატებულ საინტერესო ეთერს გისურვებ და გისურვებ, რომ ბევრი მაყურებელი გყავდეს და ყველაფერმა კარგად ჩაიაროს. წარმატებები ვისურვოთ ჩვენს კოლეგას რუსუდან და შეგვიძლია გადავინაცვლოთ სტუმართან, რომელიც ძალიან საინტერესო თემაზე ისაუბრებს. ეს თემა ჩვენ გადაცემის დასაწყისშივე დავაანონსეთ და ვთქვით, რომ შრომის უსაფრთხოების შესახებ ორგანულ კანონში ცვლილებები ამოქმედ და თუ რა ცვლილებებზეა საუბარი, დეტალურად ჩვენი სტუმარი ისაუბრებს. უფროსის შრომის ინსპექტორი მაია მიქაია გახლავთ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. დიდი მადლობა, რომ გამონახეთ ჩვენთვის დრო. მადლობა თქვენ დაინტერესებისთვის თემის და ჩემი მოწვევისთვის. დიდი მადლობა. რა შეიცვალა კონკრეტულად კანონში? ეს კანონი, როგორც ვიცი, თებერვლიდან ჩაეშვა, თუმცა ესეთი სრულყოფილი სახე უკვე 1 სექტემბერს მიიღო. რა შეიცვალა, რა არ იყო და რა დაემატა? მოგახსენებთ, ორგანული კანონი შრომის უსაფრთხოების შესახებ, როგორც თქვენ აღნიშნეთ, თებერვლის მარტის დასაწყისიდან ამოქმედდა, სადაც იყო ჩაწერილი ესეთი ნორმა, რომ 1 სექტემბრიდან აღნიშნული კანონი ეხებოდა ეკონომიკური საქმიანობის განმახორციელებელ ყველა ორგანიზაციას. უკვე 1 სექტემბრამდე კანონი მოქმედებდა მხოლოდ მომეტებული საფრთხე-შემცველ მძიმე და საშიშპირობებიან სამუშაოებზე. 1 სექტემბრიდან ის ეხება ყველა ეკონომიკური საქმიანობის განმახორციელებელ ორგანიზაციას. შესაბამისად, კანონით განსაზღვრული ვალდებულების შესრულება უწევს ყველა ორგანიზაციას, ანუ იქ, სადაც არსებობს დამსაქმებელს და დასაქმებელს შორის ურთიერთობა, ვალდებულია ის ორგანიზაცია დაიცვას შრომის უსაფრთხოების შესახებ ორგანული კანონი. მაია, მაპატიეთ გერთვებით, აქვს მნიშვნელობა, რამდენი ადამიანია ორგანიზაციაში, ვთქვათ, აი, დასაქმებული? გეტყვით, პირველი ვალდებულება ორგანული კანონის მიხედვით არის ორგანიზაცია ვალდებულია ყავდეს შრომის უსაფრთხოების მენეჯერი. მენეჯერის ყოლის ვალდებულება არის განსაზღვრული რაოდენობასთან დაკავშირებით. თუ კომპანიაში არის დასაქმებული 20-მდე ადამიანი, ამ შემთხვევაში დირექტორს შეუძლია შეითავსოს შრომის უსაფრთხოების მენეჯერის ფუნქციები, მაგრამ მას აუცილებლად უნდა ქონდეს შესაბამისი აკრედიტებული პროგრამა გავლილი. 20-დან 100-მდე დასაქმებული შემთხვევაში აუცილებელია არსებობდეს ერთი შრომის უსაფრთხოების მენეჯერი ორგანიზაციაში, ხოლო თუ უკვე 100-ზე მეტი დასაქმებული ყავს კომპანიას, აუცილებლად უნდა არსებობდეს სამსახური შრომის უსაფრთხოების, სამსახური, რომელიც იქნება არანაკლებ 2 თანამშრომლის დაკომპლექტებული. ანუ ორგანიზაციის ხელმძღვანელი გასაგები რომ იყოს ტელემაყურებლებისთვის, ნებისმიერი ორგანიზაციის ხელმძღვანელი ვალდებულია რომ მას შტატში ყავდეს უკვე ასეთი თანამშრომელი? გეტყვით, ასევე როგორც გითხარით, რაოდენობა და კანონი ასევე აძლევს კომპანიას უფლებას მოიწვიოს გარე საკონსულტაციო კომპანია. მე თუ ვარ დირექტორი და არ მინდა დავნიშნოთ ჩემი კადრი, შიგნით და მყავდეს ცალკე გამოყოფილი შრომის მოვიწვიო ორგანიზაცია და ეს ორგანიზაცია ამ შემთხვევაში ახორციელებს კანონმდებლობით განსაზღვრული ვალდებულებების შესრულებას ჩემთვის. შრომის უსაფრთხოების ნორმების დაცვას, რისი ვალდებულებაც გააჩნია დამსაქმებელს. ხაზი მინდა კიდე ერთხელ გავუსვა იმას, რომ ნებისმიერ შემთხვევაში ეს იქნება გარე საკონსულტაციო ორგანიზაცია, თუ ეს იქნება შრომის უსაფრთხოების მენეჯერი, რომელიც დირექტორის მიერ იქნება დანიშნული ორგანიზაციაში, უნდა ქონდეს შესაბამისი აკრედიტებული პროგრამა გავლილი და უნდა ფლობდეს შესაბამის სერტიფიკატს. ვინ გააკონტროლებს ამას? აი თქვათ და არღვევს ორგანიზაციის ხელმძღვანელი. არც თვითონ დანიშნა შიგნით და არც მოიწვია, ვთქვათ. ან არც თვითონ აქვს გავლილი შესაბამისი კვალიფიკაცია არ აქვს და თulis რომ აი თვითონ შეითავსებს ამას. აღნიშნულ კანონზე ზედამხედველობას ახორციელებს შრომის ინსპექცია. შესაბამისად, როდესაც ხორციელდება ინსპექტირების პროცესი, ჩვენ ინსპექტირების პროცესში ვადგენთ პირველ რიგში ყავს თუ არა კომპანიაში შრომის უსაფრთხოების მენეჯერი. თუ ხვდება ორგანიზაციაში შრომის უსაფრთხოების მენეჯერი, შემდგომში ესე იგი ვითხოვთ მის დამადასტურებელ კვალიფიკაციას
კვალიფიკაციის დამადასტურებელ სერტიფიკატს არის თუ არა ის შესაბამისად აკრედიტებული პროგრამა აქვს თუ არა გავლილი. და შემდგომ უკვე მივყვებით კანონით განსაზღვრული ვთქვათ იმ ვალდებულებების შემოწმებას, რომელიც მას უნდა შეესრულებინა. ანუ ამ ხრივ აღსრულების პრობლემა არ იქნება. აღსრულებას ამ შემთხვევაში ახორციელებს შრომის ინსპექცია და უკვე ჩვენი მანდატი გავრცელდა, როგორც გითხარით, ყველა ეკონომიკური საქმიანობის სფეროზე, შესაბამისად უკვე შევამოწმებთ ყველა ეკონომიკურ სფეროს. და აქვე მინდა ხაზი გავუსვა იმას, რომ პირველი ვალდებულება შრომის უსაფრთხოების მენეჯერის არ არის მხოლოდ ერთადერთი ვალდებულება. მენეჯერი არ უნდა გვყავდეს მხოლოდ ფორმალურად. მენეჯერს უნდა შეუწყოს კომპანიის ხელმძღვანელობამ ხელი შეასრულოს კანონით გათვალისწინებული ვალდებულებები. რადგან თუნდაც ვთქვათ ინდივიდუალური დაცვის საშუალებები მიაწოდოს დასაქმებულს, სამუშაო ადგილებზე მოხდეს საფრთხების იდენტიფიცირება, საფრთხებიდან გამომდინარე მოხდეს შესაბამისი პრევენციული ღონისძიებების განსაზღვრა, სადაც აუცილებელია მოხდეს მიკროკლიმატის პარამეტრების შემოწმება, ეს იქნება ქიმიური თუ ვთქვათ ხმაურთან დაკავშირებით და მომატებული ხმაურის ან მაღალი ტემპერატურის შემთხვევაში იქნება შესაბამისი პრევენციული ან იგივე ირღვეოდეს დასაქმებულის უფლებებიც, ხო? და არ იყოს შრომის კოდექსთან შესაბამისი. კი ბატონო, ყველა დასაქმებულს აქვს უფლება მუშაობდეს უსაფრთხო და ჯანსაღ სამუშაო გარემოში. ამაზე მიუთითებს შრომის კოდექსიც, მიუთითებს თუნდაც საქართველოს კონსტიტუცია, რომ ავიღოთ, რომ შრომა არის თავისუფალი და ნებისმიერ ადამიანს შეუძლია. ხო, მაგრამ ვაღიაროთ ქალბატონო, ჩვენ ვცხოვრობთ ისეთ გარემოში, სადაც ხშირად ხვდებით ჩვენ ისეთ გაუგონარ დარღვევებს, რომ აი მაგალითად მახსენდება იგივე მშენებლობასთან დაკავშირებით არა რუსუდან ბოლო დროს განსაკუთრებით რაღაცა გახშირდა ესეთი შემაძრწუნებელი ფაქტები, რაც პირდაპირ ადამიანების გარდაცვალებით სრულდება. იყო ამაზე საუბარი, საპროტესტო აქციებიც, მაგრამ დიდწილად მაინც შეიძლება ითქვას, რომ არაფერი არ შეცვლილა. გეთანხმებით, მიუხედავად იმისა, რომ არსებობდა კანონი, არსებობს ასევე ტექნიკური რეგლამენტები თუნდაც სამშენებლო სფეროში, გვხვდება ობიექტებზე დარღვევები და ჩვენ 23 ივლისს შეიქმნა ერთობლივ ინტეგრირებული ჯგუფები, ალბათ თქვენც იცით ამის შესახებ, ეს იყო შრომის ინსპექციის, მერის ზედამხედველობის, ანუ მუნიციპალური მერის შემადგენლობის ჯგუფები და მესამე იყო ეკონომიკის სამინისტროს ტექნიკური ზედამხედველობის სააგენტო ჯგუფები და ეს იყო სამივე ჯგუფი, სამივე სამინისტრო, ორი სამინისტროს და მერის სამსახურის გაერთიანებულად ხდებოდა ობიექტები, ანუ სამშენებლო სექტორზე ინსპექტირებები. ამ ერთობლივ ფარგლებში შემოწმდა 150-ზე მეტი ობიექტი და სადღაც 70-ზე მეტ ობიექტს შეუჩერდა სამუშაო პროცესი, იმიტომ რომ ობიექტზე იქნა დაფიქსირებული კრიტიკული შეუსაბამობა. ჩვენ ამ მშენებლობა არის გამოყოფილი როგორც განსაკუთრებით მომეტებული საფრთხე-შემცველი სამუშაოები, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ მხოლოდ უნდა განხორციელდეს შემოწმება მშენებლობებზე და შემოწმების მიღმა დაგვრჩეს სხვა სექტორები. შესაბამისად, ჩვენ ამ სხვა სექტორებზე მინდა გკითხოთ, იმიტომ რომ ძირითადად, როდესაც შრომის ინსპექტირებაზე საუბრობენ, მაგალითად მოყავთ ხოლმე მძიმე სამუშაო პირობებში მომუშავე ადამიანები. თუმცა არსებობს ერთი შეხედვით არც თუ ისე მძიმე სამუშაო, რომელიც საკმაოდ დიდ ძალისხმევას ითხოვს ადამიანებისგან, მაგრამ აქ არის კიდევ ერთი ფაქტორი. უჭირთ ხოლმე ადამიანებს იმის აღიარება, რომ ისინი ცუდ პირობებში მუშაობენ, იმის შიშით, რომ ვაი თუ ამ აღიარების შემდეგ მე გამომისვლა სამსახურიდან. დაკარგო სამსახური. აი ამ პირობებში, როდესაც ესეთია საზოგადოების ცნობიერება, არ გიჭირთ თქვენ ამ პრობლემების აღმოფხვრა. მე თუ არ ვაღიარებ, რომ ცუდ პირობებში მუშაობ, ამას როგორ მიხვდება დაუშვათ შრომის ინსპექტორი, რომელიც შტატში იქნება ჩემთან სამსახურს დასმული. თქვენს კითხვას გავყოფ ესე ორ ნაწილად. ერთი არის შრომის უსაფრთხოების ნორმების დარღვევა, რომელშიც ესე იგი დარღვეულ შრომის უსაფრთხოების ნორმები არსებობს ობიექტზე და იქ უწევს დასაქმებულს ყოფნა და მეორე არის შრომის უფლებები. შრომის უფლებების ნაწილში შრომის ინსპექციას ჯერ კიდე სარეკომენდაციო მანდატი აქვს და არ გვაქვს ისეთივე მანდატი, როგორც შრომის უსაფრთხოების ნაწილში, ხოლო რაც შეეხება, როდესაც ხდება შრომის უსაფრთხოების ნორმების შემოწმება, აქ ეს არ არის მხოლოდ დამოკიდებული ან იმ ინფორმაციაზე, რომელსაც მოგვაწვდის დამსაქმებელი, ან იმაზე, რასაც დასაქმებული მოგვაწვდის. ჩვენ მთლიანად ინსპექტირების პროცესში ხდება მთლიანად საწარმოო პროცესის შემოწმება და ის უსაფრთხოების ნორმების დარღვევა, რომელიც გამოჩნდება ობიექტზე, ჩვენ ამასთან დაკავშირებით მიუხედავად იმისა, რომ კომპანიის ხელმძღვანელი აღიარებს თუ არ აღიარებს და ვხედავთ, რომ რეალურად დარღვეულია დასაქმებული ინდივიდუალური დაცვის საშუალებების გარეშე მუშაობს, ან თქვათ სანიტარულ-ჰიგიენური ნორმები არის ობიექტზე დარღვეული, ამასთან დაკავშირებით ჩვენ ვაძლევთ შესაბამის გაფრთხილებას. თუ პირველ მისულზე ობიექტზე არ გვხვდება კრიტიკული შეუსაბამობა, ანუ კრიტიკული შეუსაბამობის დროს ვიყენებთ სამუშაო პროცესის შეჩერებას. სხვა შემთხვევაში ვიყენებთ გაფრთხილებას, გაფრთხილებით განუსაზღვრავთ გონივრულ ვადას დამსაქმებელს და ის უკვე გონივრული ვადის გასვლის შემდგომ გადავდივართ უკვე სანქციებზე. ანუ თუ სანქციები რა სახის არის, გავუტანია? გეტყვით, სანქციები
რომლებიც არის გაყოფილი 100,000-მდე ბრუნვის მქონე და საწარმოებისთვის 100,000-დან 500,000-მდე და 500,000-დან ზემოთ. შესაბამისად 200 ლარიდან 1000 ლარის 1000 ლარამდე მერყეობს გამომდინარე იქიდან რა ბრუნვის მატარებელია ეს ორგანიზაცია. ალბათ ურჩევნიათ დამსაქმებლებს 200 ლარი გადაიხადონ და ისე გააგზავნონ მუშაობა როგორც მანამდე. აქ ბერკეტი გვაქვს უკვე იმაზე, იმ მექანიზმით, რომ ის რომ გადაიხადა ჯარიმა არ ათავისუფლებს დამსაქმებელს იმ დარღვევის გამოსწორებისგან, რომელიც იყო ობიექტზე დაფიქსირებული და უკვე განმეორებითი ინსპექტირების დროს თუ ჩვენ ჩავთვლით, რომ ის კონკრეტული დარღვევა შეიძლება იყოს კრიტიკული საფრთხის შემცველი, ამ შემთხვევაში და კრიტიკული იყოს, ჩვენ გვაქვს სამუშაო პროცესის შეჩერების გამოყენების უფლება და ყველა დამსაქმებლისთვის, როდესაც ხდება სამუშაო პროცესის შეჩერება, ეს არის ყველაზე უფრო ესეთი მკაცრი სანქცია. გამოგიყენებიათ ეს უფლება ოდესმე? სამუშაო პროცესის შეჩერების უფლება გამოგვიყენებია კი და გქონია შეჩერებული ის ობიექტები, სადაც ინსპექტირების დროს იქნა კრიტიკული შეუსაბამობა დადგენილი. რუსთან ბოდიში არ მინდა რომ დამავიწყდეს მაპატიე, მე მოგცემ საშუალებას აუცილებლად დაგჩაგრენ ნამდვილად. ესე იგი ხშირად ჩვენი სოციალური ფონიდან გამომდინარე ადამიანები ოღონდ სამსახური იშოვონ, ოღონდ ხელი მოაწერონ ხელშეკრულებას და არ აქცევენ ყურადღებას რა პირობებს თავაზობს დამსაქმებელი. ესეც არის თუ არა გარკვეული პრობლემა და ჩვენი, როგორ თქვა, ნაკლებად განვითარებული კულტურა, ჩვენ ვიცოდეთ ჩვენი უფლებები და ერთხელ მაინც გქონდეს თვალი გადავლებული შრომის კოდექსისთვის. აი აქ არის ხოლმე ხშირად ჩაბუდებული, როგორ თქვა, აი რაღაცა ხრიკები შეიძლება ითქვას დამსაქმებელის მხრიდან და შემდგომ აღმოჩნდება ისეთ რთულ პირობებში, მაგრამ მას უკვე ხელი აქვს მოწერილი და ვერ აპროტესტებს. აი ამ შემთხვევაში რას ურჩევდით ადამიანებს, რომ რაღაცნაირად იყვნენ დაზღვეულები და მათ იცოდნენ რისი უფლებები აქვთ, რომ არ იკითხონ პირველ რიგში. ხო, აი რაღაცა მახეში ხო მეთანხმებით, რომ არის ეს პრობლემა ჩვენს რეალობაში საუბედუროდ. არა მარტო ხელშეკრულების პრობლემა გვაქვს, საერთოდ არის ობიექტები, როდესაც გვხვდება ჩვენ დასაქმებულები და მათთან საერთოდ ხელშეკრულებაც არ არსებობს, ანუ ამ ადამიანებმა არ იციან, რამდენი ხნით არიან კონკრეტულად სამსახურში აყვანილი, როდის შეიძლება შეუწყდეთ ხელშეკრულება და ესე შემდგომ. ესეც არის ერთი პრობლემა და უკვე მეორე პრობლემა ის, როდესაც ხელშეკრულებას აწერენ ხელს ყოველგვარი ანუ წინასწარი გაცნობის შედეგად. ჩვენ ყოველთვის როდესაც ხვდებით და დასაქმებულებს ვეუბნებით, რომ აუცილებლად გაიცნონ ხელშეკრულებას. ჩვენ 15.05 არის ჯანდაცვის სამინისტროს ხელი ხაზი და ვინც რეკავს ანუ ინფორმაციისთვის ყველას ვაწვდით ინფორმაციას 15.05 ასევე ზეპირ კონსულტაციებსაც ამასთან დაკავშირებით ვაწვდით ხოლმე. არაერთი დასაქმებულიც მოსულა თქვა თავისი ხელშეკრულებით და უთხოვია ჩვენთვის რომ რა შეიძლება და გაეკეთებინა რომ უნდა და ხელშეკრულების შეწყვეტა და ესე შემდგომ და ჩვენ ამასთან დაკავშირებითაც გითხარით რომ ჯერჯერობით სარეკომენდაციო ხასიათის ვართ უფლებრივ ნაწილთან დაკავშირებით და ვუწევთ ესე გარკვეულ ზეპირ რეკომენდაციებსაც სრულიად უფასოდ. სრულიად უფასოდ კი ბატონო. რამდენად საკმარისია ჩვენს ქვეყანაში აკრედიტებული კადრები. ეს კანონში ეს მუხლი ძალიან მომწონს რომ შეიცვალა რომ ნებისმიერ დროს გაფრთხილების გარეშე დღისაათი იქნება თუ ღამისაათი ნებისმიერ დროს გაქვთ იმის უფლება რომ გაუფრთხილებლად მიხვიდეთ ნებისმიერი საწარმო შეამოწმოთ, მაგრამ რამდენად გყავთ საკმარისი კადრები? ესე იგი, დღევანდელი მდგომარეობით არის 13 აკრედიტებული ორგანიზაცია, რომელმაც ჯანდაცვის მინისტრის ბრძანების შესაბამისად გაიარა ეს პროგრამა და მიიღო, ესე იგი, უფლება იყოს აკრედიტებული პროგრამის განმახორციელებელი. დაახლოებით უკვე 1500-მდე მსმენელმა დაამთავრა აღნიშნული პროგრამა და დღესაც მიმდინარეობს ამ პროგრამაზე სწავლება. შესაბამისად, კადრების რაოდენობა ვერ გეტყვით, რომ ძალიან ცოტაა. უბრალოდ კიდევ ერთხელ ხაზს გავუსვამ იმას, რომ დამსაქმებელმა უნდა გააცნობიეროს, რატო სჭირდება შრომის უსაფრთხოების მენეჯერი. ის არ არის საჭიროდ მხოლოდ იმისთვის, რომ როდესაც მასთან მივა შრომის ინსპექცია, უბრალოდ დაახვედროს ადამიანი და უთხრას, რომ ეს ბრძანებით დავნიშნე. ამ ადამიანს უნდა კონდეს საშუალება იმუშაოს კონკრეტულად ობიექტზე, შეაფასოს ობიექტზე არსებული საფრთხეები, მიიღოს შესაბამისი პრევენციული ღონისძიებები და ყველაზე მთავარი, დასაქმებულებს მიაწოდოს სწორი ინსტრუქტაჟი, სწორი სწავლება მათ მიერ ჩასატარებელ სამუშაოსთან დაკავშირებით. თქვენ საუბრობდით დაბალ კულტურაზე და მე გარკვეულწილად გეთანხმებით, იმიტომ რომ ადამიანები თავის გადარჩენის მიზნით მიდიან ყველანაირ სამუშაოზე. შეიძლება არ იყოს მათთვის თავიანთი სპეციალობის მქონე. იგივე ხელშეკრულების გარეშე მაია ხშირად ხდება და მაპატით გერთვებით ესეც ხშირად მომისმენია რომ კონკრეტული კომპანია მაგალითად ერთი თვის მანძილზე ხელშეკრულების გარეშე ამუშავებს დასაქმებულს და შემდეგ შეიძლება საერთოდ არ მისცეს ის ანაზღაურება რაც დაპირდა და დასაქმებულს ხელს ჩასაჭიდი არაფერი არ აქვს, ვერც უჩივლებს, ანუ რეალურად უსინდისოდ პირდაპირ ვიტყვი, გამოიყენა რესურსი ადამიანისა
და მაპატიეთ ამ სიტყვისთვის, აი უბრალოდ გადააგდო. და არ უხდის ფულს. აი ამ შემთხვევაში რა ხდება? შრომის კოდექსის მიხედვით ზოგადად 3 თვემდე შესაძლებელია დაიდოს ზეპირი სახის ხელშეკრულება ამ მხრივ შესაძლებელია ისინი სამართლებრივად და შრომის კოდექსის ნორმების ჩარჩოებში შდებოდნენ, მაგრამ ესეც არიდება და უბრალოდ სიტყვიერი შეთანხმება ხდება. კი ბატონო, მაგრამ აუცილებელია რომ დასაქმებულს თავის მიერ ნამუშევარი ესე იგი ანაზღაურება აუცილებლად უნდა გადაეხადოს. ეს იქნება გამოსაცდელი ვადის შემთხვევაში თუ თქვათ ერთთვიანი სამსახურში მომსახურების ხელშეკრულებით ამგვარი შემთხვევაში ნებისმიერ შემთხვევაში, როდესაც დასაქმებულმა კონკრეტული სამუშაო შეასრულა, მან აუცილებლად უნდა მიიღოს შესაბამისი ანაზღაურება. და გავაგრძელებ ჩემს ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ნაწილში მაინც არის, რომ დასაქმებულებს მივაწოდოთ სწორი ინსტრუქტაჟი, სწორი სწავლებები ჩაუტაროთ. თქვათ მშენებლობაზე, სიმაღლეზე მუშაობის დროს როგორ უნდა იმუშაოს. ის თუ მივაწოდა ინდივიდუალური დაცვის საშუალება, ამავდროულად უნდა მივაწოდო ინფორმაცია, როგორ უნდა გაიკეთოს უსაფრთხოების ხვედი, რა უნდა გააკეთოს, როგორ უნდა ჩაიბას, ანუ მოაჯირის თუნდაც სიმაღლეზე მოაჯირის დამონტაჟების დროს რა უნდა გააკეთოს, როგორ რა სიახლოვეს უნდა მივიდეს, თქვათ ამ კედელთან. თვითონვე ზოგჯერ წინააღმდეგები არიან ხოლმე დაცვის ამბობენ, რომ ძალიან მძიმეა ის მოწყობილობა, რომელიც ეხმარება და რატომღაც თავისივე ნებით არ იცავენ თავს. ესეთი შემთხვევებიც ჩვენც უხსმენია ასეთი შემთხვევების შესახებ, იყო როდესაც მივსულვართ და დამსაქმებელი გვევნება რომ უყიდა ინდივიდუალური დაცვის საშუალებები, მაგრამ დასაქმებულები არ იყენებენ. ორგანულ კანონში არის ჩადებული ორი ნაწილი. პირველი ის, რომ დამსაქმებელმა უნდა მიაწოდოს ინდივიდუალური დაცვის საშუალებები, ასევე უნდა განახორციელოს კონტროლი, რამდენად იყენებს დასაქმებული და თავის მხრივ დასაქმებულის ვალდებულებაც არის ორგანულ კანონში გასაზღვრული, უკვე დასაქმებული ვალდებულია, რომ ის ინდივიდუალური დაცვის საშუალება, რომელიც მიაწოდა დამსაქმებელმა, უნდა გამოიყენოს აუცილებლად. ასევე უნდა დაესწროს სწავლებებს, ინსტრუქტაჟებს, რომელსაც დასაქმებული უტარებს. ასევე არის ერთ-ერთი რეგულაცია, რომ ბრძანებით უნდა იყოს დანიშნული პირი, რომელიც ალკოჰოლზე, ნარკოტიკული ნივთიერების ზემოქმედებაზე განახორციელებს კონტროლს. ანუ ეს გარკვეულწილად არის ისევ თავდაცვის მექანიზმი, იმისთვის, რომ ობიექტზე სიმსუალე, ანუ ნასვამ მდგომარეობაში არ გამოცხადდეს და კი ბატონო და არ განახორციელოს სამუშაოები. ძალიან საინტერესო თემაა და შესაბამისად კითხვებით გულიმწყდება რომ ბევრი შეკითხვა ვერ დავსვი. იგივე საინტერესო იყო საინფორმაციო კამპანიასთან დაკავშირებითაც, აი რამდენად არიან ინფორმირებული კომპანიები, რომ ეს რეგულაცია ძალიან მოკლედ თორემ გაგვიბრაზდებიან. მუდმივად მთელი საქართველოს მასშტაბით ვახორციელებთ საინფორმაციო კამპანიას, ხვდებით როგორც ბიზნესს, ასევე დასაქმებულებს და ვაცნობთ იმ სიახლეებს, რომელიც არის არაერთი საინფორმაციო შეხვედრა გვაქვს ჩატარებული, ასევე შრომის ინსპექციის Facebook-ის გვერდი არის ის ეგრეთ წოდებული პორტალი, ესე რომ ვთქვათ, სადაც შესაძლოა შეუძლიათ დასაქმებულებს გაიცნონ სიახლეებს, რომელიც ამ მიმართულებით ხორციელდება. ძალიან საინტერესო მიმართულებაა მართლაც და მისასალმებელი, ეს მხოლოდ და მხოლოდ თუ კი მოხდება ამის აღსრულება, გააუმჯობესებს არსებულ ვითარებას. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი და უპასუხეთ ჩვენ მიერ დასმულ შეკითხვებს. უფროსი შრომის ინსპექტორი მაია მიქაია გახდათ ჩვენი გადაცემის სტუმარი და როგორც გვიყურეთ და მოგვისმინეთ შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონზე ვსაუბრობთ. ალბათ უკვე იცით, რომ ბრიტანეთში დაცული დავით აღმაშენებლის მონეტა ეროვნულ მუზეუმში გამოიფინა. უფრო ცლად ამ მოვლენის შესახებ ჩვენი ჟურნალისტი ელენე ვადაჭკორია გვიამბობს მის მიერ მომზადებულ სიუჟეტში. ერთად ნახოთ. მეფის დავით აღმაშენებლის ეს უნიკალური სპილენძის მონეტა 100 წლის განმავლობაში ბრიტანეთის მუზეუმში ინახებოდა. მთელი მსოფლიოსთვის ცნობილი მხოლოდ 1958 წელს გახდა და წელს პირველად საქართველოს ეროვნულ მუზეუმში გამოიფინა. არ არის ისეთი ძალიან ნათელი, თქვათ, მე-19 საუკუნემდე სად და ვისთან ინახებოდა ეს მონეტა და როგორ აღმოჩნდა ბრიტანელი არისტოკრატის უილიამ კოულის ხელში, რომელმაც ის, თქვათ, გადასცა ბრიტიშ მუზეუმმა შეიძინა მონეტა და შემდეგ 100 წლის განმავლობაში პრაქტიკულად მის შესახებ არ არის ცნობილი არაფერი, გახდა ცნობილი 1957 წელს ზუსტად 100 წლის შემდეგ, მას შემდეგ რაც ცნობილმა ქართველოლოგმა დევიდ ლანგმა ეს ძალიან ცნობილი პიროვნება იყო და ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა მე-20 საუკუნის განმავლობაში დიდი მეგობარი საქართველოსი და მცოდნეც ქართველოლოგი იყო ის. მან დაწერა წერილი, საგანგებო წერილი მიუძღვნა ამ მონეტას და ეს დაიბეჭდა ნუმიზმატებისთვის მიძღვნილ კრებულში 1957 წელს და 50
58 წელს ის გამოაგზავნა და ჩამოვიდა ეს კრებული საქართველოს მუზეუმში, ჯანაშიას სახელობის მუზეუმში და ნუმიზმატებმა შეიტყვეს პირველად ცხადი ამის შესახებ. წმინდა მეფის დავით აღმაშენებლის უნიკალური მონეტის საქართველოში გამოფენა ბრიტანული სეზონის ფარგლებში იმართება. პროექტი 3 თვის განმავლობაში 60-ზე მეტ ღონისძიებას მოიცავს და ბრიტანეთის საბჭოსა და ბრიტანეთის საელჩოს ერთობლივი თანამშრომლობით ხორციელდება. აღსანიშნავია, რომ დაინტერესებულებს წმინდა მეფის მონეტის ნახვა მუზეუმის საგამოფენო დარბაზთან ერთად ონლაინ სივრცეში 3D ფორმატში შეუძლიათ. როგორც ბრიტანეთის საბჭოს დირექტორი ზაზა ფურცელაძე ამბობს, პროექტი მიზნად ისახავს ორ ქვეყანას შორის არსებული ურთიერთობების კიდევ უფრო მეტად გაღრმავებას. სეზონის მთავარი მიზანია და ეძღვნება ბრიტანეთსა და საქართველოს მეგობრობას და სეზონი წარმოაჩენს თანამედროვე ბრიტანულ კულტურას, სპორტს, განათლებას და ბიზნესს. მიხარია, რომ ეს გამოფენა არის ერთ-ერთი ცენტრალური ღონისძიება ბრიტანეთის სეზონის და ქართველ დამთვალიერებელს შესაძლებლობა აქვს იხილოს მონეტა, რომელიც დავით აღმაშენებლის მეფობის დროს მოიჭრა, რომელიც არის სრულიად უნიკალური და ინახება ბრიტანეთის მუზეუმში. მონეტის გამოფენის გარდა ჩვენ შევქმნით ელექტრონული პლატფორმა, სადაც დამთვალიერებელს შეუძლია ნახოს დავით აღმაშენებლის ეპოქის და თვითონ დავით აღმაშენებლის ისტორია, როგორც მეფის, როგორც საზოგადო მოღვაწის, როგორც განათლების რეფორმატორის და ასე შემდეგ. პლატფორმას უდიდესი მნიშვნელობა აქვს ჩემი აზრით იმისთვის, რომ ახალგაზრდება კიდევ უფრო მეტი შეიტყვონ დავით აღმაშენებლის მისი მეფობის პერიოდის შესახებ, დაინტერესდეს ამ თემატიკით და შემდეგ უფრო ვრცელ ინფორმაციას გაეცნონ ამ მიმართულებით. წმინდა მეფის უნიკალურ მონეტას საქართველოსთვის უდიდესი ისტორიული მნიშვნელობა აქვს. მონეტის ცენტრში ჯვრის გამოსახულებას ვხვდებით, რომელსაც გარშემო ქართული ასომთავრული წარწერა აქვს, სადაც ვკითხულობთ: ქრისტე დავით მეფე აფხაზთა, ქართველთა, რანთა, კახთა და სომეხთა. სწორედ ეს წარწერა ასახავს მე-11-მე-12 საუკუნეების საქართველოს საგარეო პოლიტიკის მთავარ ხაზს. მეორე მხარეს კი მეფის გამოსახულებაა ბიზანტიურ სამოსში. მონეტის ისტორიულ მნიშვნელობაზე მუზეუმის უფროსი კურატორი გვესაუბრა. მონეტა, რომელიც გვაქვს პატივი საქართველოს ეროვნულ მუზეუმში წარმოვაჩინოთ ფართო საზოგადოების წინაშე, უდაოდ ძალიან დიდი მნიშვნელობისაა. ეს გარდა იმისა, რომ დავით აღმაშენებლის მონეტა, დავით აღმაშენებლის სხვა მონეტებიც არის ცხადია ეროვნულ მუზეუმში, მაგრამ ეს სრულიად განსაკუთრებულია, რადგან მასზე სრულიად განსაკუთრებული გამოსახულებები გვაქვს. აქ არის დავით აღმაშენებლის სრული ტიტულატურით წარმოდგენილი და გარდა ამისა თვითონ მისი გამოსახულებაც არის, რომელზედაც აბსოლუტურად იმ რეგალიებით, რომლითაც ჩვენთვის ცნობილია დავით აღმაშენებელი, ძალიან მკაფიოდ და ნათლად არის ეს აღბეჭდილი ამ სპილენძის პატარა მონეტას. აღსანიშნავია, რომ საქართველოს ეროვნული მუზეუმის საგამოფენო სივრცე ამ უნიკალურ მონეტასთან ერთად დამთვალიერებელს საშუალებას აძლევს დაათვალიეროს წმინდა მეფის პერიოდის მონეტები და მისი ეპოქის სხვა არტეფაქტებიც. მთავრესი ექსპონატი ეს გახლავთ იფრარის ფრესკის ასლი, რომელიც დღეს შეიძლება დედნათაც კი ვიგულისხმოთ, რადგან ადგილზე ბევრად უფრო მძიმე მდგომარეობაშია. დანარჩენს, რასაც ვხედავთ აქ ამ პანელებზე, ძირითადად სწორედ ფოტოებია, ფოტო გამოსახულებებია იმ მასალისა, რომელიც უშუალოდ დავით აღმაშენებელს ეხება. აქ არის ის ორი საწინამძღრო ჯვარი, რომელზედაც დავით აღმაშენებლის წარწერებია მოცემული. აქვე გვაქვს გამოფენილი მუზეუმში არსებული სხვა ნუმიზმატური ძეგლები, რომლებიც უშუალოდ დავით აღმაშენებლის პერიოდისა. სხვა შორის ერთი მონეტა ისტორიულად არის ძალიან მნიშვნელოვანი, საგანგებოდ გამოსაყოფია. ალბათ ეს არის ის ცნობილი მონეტა, რომელზედაც დავითის სახელი არაბულად არის მოცემული, დავითი როგორც მესიის მახვილი. აი ასია და ეს ძალიან საინტერესო ისტორიული მოვლენა. ისტორიკოსები თვლიან, რომ ეს სწორედ აი ამ მუსულმანურ სამყაროში ტრიალებდა ეს მონეტა და დავითი პოზიციონირებდა აქ როგორც ქრისტიანობის დამცველი აი ამ რეგიონში და ამდენად ძალიან მნიშვნელოვანია. არის დავითის ანდერძი. ეს ანდერძი, რომელიც სამწუხაროდ აღარ არსებობს და ის პორტრეტები, რომელიც ვთქვათ, ცნობილია და რომელიც არის ჩვენთვის ხელმისაწვდომი.
საქართველოს ეროვნული მუზეუმი გამოფენის პარალელურად მეცნიერებისა და ინოვაციების ფესტივალის ფარგლებში საგანმანათლებლო პროგრამებს, ლექციებსა და ვორქშოპების სერიას წარმოადგენს. შეხვედრების მთავარი თემა სწორედ წმინდა მეფის ეპოქა და მონეტის ისტორია გახლავთ. წმინდა მეფის მონეტის ნახვა დაინტერესებულებს სიმონ ჯანაშიას სახელობის ეროვნული მუზეუმის საგამოფენო სივრცეში 15 დეკემბრამდე შეეძლებათ. ნამდვილად მნიშვნელოვანი მოვლენა ვფიქრობთ არა მარტო ეროვნული მუზეუმისთვის, არამედ მთელი ქვეყნისთვის რუსუდან დამეთანხმები. საკმაოდ დიდი დროით დარჩება. საამაყოა ის რომ ბევრ ადამიანს გაცილებით მეტი შთაბეჭდილების შექმნა შეეძლება ჩვენი ქვეყნის ისტორიაზე და იმართაც დიდებულ ეპოქაზე, რომელთაც ყველა ჩვენგანი ხშირად ასე ვამაყობთ ხოლმე და ვფიქრობ სამართლიანადაც. ძალიან საინტერესო თემით განვაგრძობთ მოწვეულ სტუმრებთან ერთად საუბარს. შეგახსენებთ, რომ მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნული სასახლის მიერ წიგნიერების პროგრამის ფარგლებში 17-დან 19 სექტემბრის ჩათვლით წიგნიერების დღეები, წიგნიპედია გაიმართება და უფრო ვრცლად ღონისძიების დეტალებზე ჩვენი სტუმრები ისაუბრებენ. საბავშვო მწერლები ქალბატონი ლელა ცუცქირიძე და ირმა მალაციძე შემოგვიერთდნენ, რომლებიც ასევე გახლავთ ეროვნული სასახლის მკითხველთა კლუბის მენტორები. ძალიან გვიხარია ძვირფასო ქალბატონებო თქვენთან შეხვედრა და გვიხარია ის, რომ ასეთ მნიშვნელოვან პროექტს ჩაეყარა საფუძველი. შევახსენოთ ტელემაყურებელს, რომ პირველად იმართება წელს და ღონისძიების ფარგლებში დაგეკმილ დეტალებზე რომ გვესაუბროთ. რა არის მისი მიზანი და რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის ამ პროექტის და სათაურიც როგორი კარგია? წიგნიპედია. ხო, ეს ალბათ დაიწყეთ. და გავითვალისწინეთ ჩვენი ბიბლიოთეკის ბაზისია ჩვენი წიგნების მიმართულება, ჩვენი მომხმარებლის ასაკი და რაღაც ვეცადეთ, რომ მათთვის უფრო ისეთი სახალისო და უფრო ახლო გასაგები და ესეთი ტერმინი შეგვერჩია. რელას იდეა იყო წიგნიპედია. შვენიერი იდეა. ხო, შვენიერი იდეა, იმიტომ რომ რაღაც ჩვენი ბავშვები მაინც გვინდა არ გვინდა ეს ყველაფერი მაინც უკვე სხვა ტექნოლოგიებზე არიან გადართული და მე ვერ ვხედავ ვერაფერს თუ ამ ტექნოლოგიებს გამოვიყენებთ ჩვენ სასიკეთოდ, ანუ წიგნს შევაყარეთ სხვადასხვა გზებით. ამიტომ ჩვენი წიგნიერების მიმართულება ყოველთვის ცდილობს, რომ ნებისმიერი ხრიკებით, ნებისმიერი გზებით ბავშვები მოვიტყუოთ ბიბლიოთეკაში, დავაკითხოთ წიგნები და ასე შემდეგ. ძალიან მიხარია, რომ ეს წიგნიპედია საბოლოოდ დიდი ხანი ამაზე ფიქრობდი და როგორც იქნა მას მოვაბით თავი. დიდი მადლობა ქალბატონ თიგას, ჩვენს დირექტორს, რომელმაც ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ამ საქმეში, იმიტომ რომ რაღაც პირიქით გვამოძრავა, შეგვაფხიზლა და მერის მხარდაჭერა იყო ძალიან დიდი, რა თქმა უნდა, გაკეთდა ინტერნეტ პორტალი, რომელიც ახლა ამ წუთას გამზადებულია, უბრალოდ რაღაც მასალები ემატება. ანუ ეს იქნება მუდმივად განახლებადი, მუდმივად კი მოძრავი და ცოცხალი პორტალი, სადაც ვცდილობთ, რომ ყველაფერი ავტვირთოთ და ყველაფერი გამოვაჩინოთ, რაც კეთდება არა მხოლოდ სასახლეში, არამედ ზოგადად საბავშვო ლიტერატურაში, მთელ ჩვენ საქართველოში. ანუ ინფორმაცია ავტორებზე, ილუსტრატორებზე, მთარგმნელებზე, ბიბლიოთეკებზე, გამომცემლებზე, ახალ წიგნებზე, კრიტიკა, რეცენზია, ანუ ის ყველაფერი, რაც ძალიან დიდი მასალაა თავმოყრილი ჩვენთან, ეხლა გარდა ბიბლიოთეკისა კიდევ საბავშვო ლიტერატურის განვითარების ფონდი გვაქვს და იქ ეს ყველაფერი თავს იყრის. გამოვცემთ ჟურნალსაც და ვაკეთებთ დღემდე და ანუ ეს მასალები ძალიან ბევრი დაგვიგროვდა და ეს შეიძლება რომ გამოვიყენოთ იმისათვის რომ ძალიან კარგი პორტალი გაკეთდეს და ბევრი ინფორმაცია მივაწოდოთ ჩვენს მკითხველს. ქალბატონებმა როგორ ხდება შერჩევა მწერლების, რომლებიც მიიღებენ მონაწილეობას წიგნიპედიაში და სხვათა შორის კონკრეტულ ღონისძიებას გულისხმობთ? საიტზეც მინდა აღვნიშნო. რამდენად იქნება ეს ერთგვარი პლატფორმა ახალგაზრდა დამწყები მწერლებისთვის? რამდენად მიეცემათ საშუალებით თავის ჩვენ რაღაც გეგმავთ კიდე მომავალში კონკურსებსაც ან რაღაც ეს შერჩევით იმას რომ ახალი სახეების ვთქვათ წარმოვაჩინოთ უკვე საბავშვო ლიტერატურაში, იმიტომ რომ მე თვითონ როგორც ავტორს მაინტერესებს ჟურნალის რედაქტორიც ვარ და მართლა ვეძებ ახალ სახელებს, იმიტომ რომ ძალიან კარგი ავტორები ყავს ნამდვილად, მაგრამ 1-2 მაგალითად აღმოვაჩინე Facebook-ზე 1-2 ავტორი ახალგაზრდები, რომლებიც აი პირდაპირ ჩავავლიხები, რომ სხვა შორის აი ჩვენ როცა გვისაუბრია ქალბატონო ირმა მაინც და მაინც ვერ დავიკვეხნით იმით რომ ბევრი იყოს საბავშვო მწერალი, ხომ ასეა, ანუ მაინც და მაინც მაგრამ ამ პატარა ქვეყნისთვის არც ცოტა. არც ცოტა, ხო და მით უფრო რამდენიმე გვარია ისეთი, რომელიც სოფლიო დონის ავტორებად შეიძლება რომ მივიჩნიოთ და
ეს იმიტომ თქვი რომ მით უფრო აი ამ ფონზე თქო. კი, მით უფრო მნიშვნელოვანია ახალი ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანების და პრობლემის არა ამ მარტო სფეროში. თქვა საბავშვო ლიტერატურაზე იქნება ის რომ თქვა აღმოაჩინოთ ახალი სახეები და ძალიან საინტერესოა ის რომ ახალგაზრდა თაობა თქვა აი 20 წლამდე თინეიჯერები და ის რას დაწერენ საბავშვოში იმიტომ რომ როგორც ასეთი აკიდებენ ხელს ხო რთული ალბათ უფრო საბავშვოში ისე რომ მივიდეს ის აზრე მკითხველამდე. ხო, არ მარტივი არ არის. ხო და აი საინტერესოა რა დაწერენ ამასაკის ბავშვები. იმასაკის ბავშვები რაასაკზეც არის თქვა იგივე მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნული სასახლე გათვლილი, ეს არის ახლა შეუძლია იქ 26 წლამდე ახალგაზრდას უკვე მივიდეს. აქამდე იყო მარტო მოსწავლეები. გასაგებია. უკვე 26 წლამდე თავისუფლად. ხაბატონლევა, დაუბრუნდეთ ციგნიპედიას. ვინ არიან ავტორები, რომლებიც ამ პროექტში მიიღებენ მონაწილეობას? ჯერ ახლა მოგახსენებთ, ეს იგი ჯერ 12-დან 17 საათამდე ამ 3 დღის განმავლობაში ყოველდღე იყო წიგნების გამოფენა გაყიდვა, გამომცემლებმა მიიღეს მონაწილეობა და დღესაც არის, დღეს დაიხურება ეს გამოფენა გაყიდვა, ზუსტად სასახლის მოპირდაპირედ რუსთაველზე არის ეს გამოფენა, გუშინ გაფორმდა მემორანდუმი ამ გამომცემლობებს შორის, სადაც 15-მდე გამომცემლობა სასახლესა და ძალიან კარგი ამბავი და ვფიქრობ რომ სასახლისთვისაც ეს კარგია, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი და ასევე მნიშვნელოვანია გამომცემლებისთვისაც და ყველა გამომცემლობა არ იყო, მაგრამ იმედია რომ სამომავლო შემოგვე, თუმცა არც ისე ცოტა გამომცემლობა იყო ამათ შორის. ხო, აი ამ გარდა ამ გამოფენა გაყიდვისა, ყოველდღიურად იყო ახალი წიგნების წარდგენები. ანუ აქ არ არის გათვალისწინებული ის, რომ თქვა, არ მოგვირჩევია ჩვენ შევთავაზეთ გამომცემლებს, მივეცით თავისუფალი აბსოლუტურად თავისუფალი არჩევანი და გამომცემლებმა თვითონ მოიდომეს. ძირითადად მაინც მოხდა ისე, რომ საბავშვო წიგნების წარდგენები იყო. გუშინ მქონდა შოკოლიტის მე ნაწყენი ვარ რომ შოკოლიტი არ მოიტანეთ ჩვენთან. ძალიან მეწყინა. აი ხო და აუცილებლად მოვალ შოკოლიტი თქვენთან. მოდით უთხრათ რაზეა საუბარი ვიმხიარულებთ თქვენთან ერთად. ეს არის ჟურნალი, რომელსაც თქვენ გამოსცემთ და დიდი პოპულარობით სარგებლობს როგორც იმედია. გუშინ იყო სწორედ აი ამ ციგნიპედიის ფარგლებში ლელას ახალი ციგნის წარდგენა, ეს არის წერლობანა, ანუ ესეც კავშირშია, ასე ვთქვათ, წერლობასთან. დღეს იქნება გივიჩი გვინაძის მასოგულეურის ლელა გაბურის ციგნების წარდგენა, გუშინ იყო კიდევ არაჩვეულებრივი ციგნის გიორგი დვალაშვილის 100 საოცრება, საქართველოს 100 საოცრება. პირველ დღეს იყო ნოდარ დუბაძის გამომცემლობის წარდგენა იყო, ასევე გახსნა იყო ამ გამოფენის. საკმაოდ დატვირთული ძალიან დატვირთული. აი თუ ნაჩქარევი არ არის ჩემი ერთ დასმული შეკითხვა, ერთგვარი შეჯამება შეგვიძლია უკვე გავაკეთოთ, თქვა, აი რამდენად საინტერესო აღმოჩნდა პროექტი მათთვის, ვისთვისაც ეს იყო განკუთვნილი, ანუ გულისხმობ ბავშვებისთვის. შეგვიძლია იცით რა, მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესოა, ამ წუთას რა თქმა უნდა ძალიან საინტერესოა და ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე საინტერესო ამ ეტაპზე. გასაგებია. თუმცა გუშინ ძალიან იხალისეს. ძალიან იხალისეს, რა თქმა უნდა კი. ეს გაგრძელდება, ეს ახლა ეს 3 დღეს გამოფენა გაყიდვა და ეს გახსნა იყო ამ პორტალს, თორემ კითხველთა კლუბი და მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნული სასახლე ამ წიგნიერების პროექტს მუდმივად ანუ მთელი წლის განმავლობაში და სულ იქნება და ეს მოიცავს ლექციების კურსს თანამ არა მარტო ქართველ, არამედ უცხოელ ავტორებზე, მათ ბიოგრაფიებზე, ძალიან საინტერესო და ისეთ ფაქტებზე, რაც ბავშვებისთვის ის არის, რა ქვია, აი ბავშვს მიიზიდავს წიგნისკენ, იმიტომ რომ არ არის მარტო ის, რომ აი დაიბადა, გარდაიცვალა, ან ეს აქვს ყველა ავტორს აქვს რაღაც ისეთი, რომელზეც შეიძლება ბავშვმა ხო ანკესივით უნდა გადაუგდო, რომ ბავშვი დაინტერესდეს ამ ავტორით. ასევე წიგნების წარდგენა, არის ლექციები, ვორქშოპებია, ხელნაკეთი წიგნების გაკეთება, კლასები მოდიან, სკოლები გვითანხმდებიან და ნუ რა ვიცი, ძალიან ისე ცოცხალი პროცესი მიდის. საინტერესო ერთი ფაქტია, ეს არის გამოფენა გაყიდვა. თქვენ თუ გადაავლეთ თვალი წიგნებს, რომლებიც გაყიდულია, დაახლოებით რა სტილის მკითხველი ყავს? ძირითადად როგორ სტილს ანიჭებენ უპირატესობას?
იცით რა, ახლა არის ძალიან კარგი გამოცემები. აი ამ ბოლო დროს, ბოლო წლებში მაინც უფრო წამოვიდა, რომ კარგი გამოცემებია. ამ თაროსთან რომ მივდივარ ხოლმე, კი, ქართველი ავტორებიც მათ შორის, ისეთი წარმოდგენილი. კი, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ჩემი დაკვირვებით გუშინაც ვეკითხებოდი იქ სხვა გამომცემლებს და უფრო მეტად მაინც კლასიკისკენ იხრება ჩვენი მყიდველი, კი. აი დაკვირვება მაქვს თვითონაც აი რაღაც უფრო ხალხურისკენ უფრო აი გივის ვეკითხებოდი გივის აქვს ამ ტიპის გამოცემები ანუ ვიდრე თანამედროვე ავტორს ურჩევნია რომ კლასიკოსი შეიძინოს იმიტომ რომ მშობელმა იმის არსებობა იცის უკვე და თანამედროვეს სამწუხაროდ არ ნაკლებად მშობელი ერევა და რასაკვირველია როგორც წესი მშობელი ყიდულობს და არა ბავშვი რომ თანამედროვე ავტორები ჩვენი თანამედროვე ავტორები და არა მარტო საბავშვო მაგალითად მაინც საბავშვო გააცნოს ბავშვებს და არა მარტო ბავშვებს, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ მათ იცნობდნენ პედაგოგები და მშობლები, რომლებიც მიაწვდიან შემდეგ ორივე თქვენგანის შემოქმედებას ვიცნობ და აი ქეთს ვიხრი მართლა წინაშე. ამას უდიდესი მნიშვნელობა აქვს მართლა რომ აი როგორც პედაგოგი ასევე მშობელი იცნობდეს და სწორად შეარჩიოს ის რა მიაწოდოს თავის შვილს და მე თქვენ აი ამ საქმიანობისთვის კონკრეტულად როგორც რიგითი მოქალაქე და რიგითი მშობელი მიხარია მადლობას და მართლაც დასაფასებელია ის რასაც თქვენ აკეთებთ და ემსახურებით ყველაზე სუფთა სამყაროს რომელსაც ბავშვების სამყარო ქვია და ბევრ გასახანს გისურვებთ ამ მიმართულებით. და მიხარია რომ სასახლე ამაში ხელს გვიწყობს მადლობა ნამდვილად სასახლეს. და ვეცდებით რომ ჩვენც აი რაღაც ჩვენი ბიბლიოთეკის რესურსით ხო, აი მოვიჭროთ ბავშვი ბიბლიოთეკა გვაქვს ძალიან კარგი. ყველა გამოცემა გვაქვს თანამედროვე ახალი გამოცემები და ისარგებლონ უფასოდ სრულიად. როგორც ყოველთვის სასახლე თავის ღირსეულ ადგილს ნამდვილად ძალიან ბევრი ახალი პროექტი ამაზე ალბათ ცალკე და წელს პირველად დავიწყეთ საკვირაო სკოლა. ხო, მოგეთ იმდენი კარგი პროექტი ახსენეთ, რომ უნდა გთხოვოთ, რომ კიდევ გამონახოთ სხვა დროს დრო და აი ამ ახალ პროექტებზე ვისაუბროთ იგივე თქვენს ახალ გამოცემებზე, რომლებიცაც არ დაგვჭა უბრალოდ რომ წარმატებას უშურვებთ ამ მშვენიერ პროექტს, ციგნიპედიას და იმ პროექტებს, რომელსაც თქვენ და თქვენი მეგობრები, კოლეგები დიდი მადლობა. გეგმავთ და ახორციელებთ. მადლობა. დიდი მადლობა. დაგემშვიდობებით საბავშვო მწერლები, ქალბატონი ლელა ცუცქირიძე და ქალბატონი ირმა მალაციძე იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ახლა მცირე ვიდეო რგოლის დროა ერთსულოვნების ეთერში და მომდევნო სტუმრით დაგებრუნდებით, დაგველოდეთ არ გადავიდეთ. დროებით. დღეს ჩვენი ქალაქების ერთ-ერთი უმთავრესი გამოწვევაა ტრანსპორტით გადატვირთული ქუჩები, რაც პირდაპირ აისახება ჰაერის დაბინძურებაზე.
ჩვენ ვუერთდებით ევროპის მობილობის კვირეულს, რომლის მთავარი გზავნილი და მოლოდინი არის შემცირდეს კერძო ავტომობილები ყოველდღიურ მოხმარებაში და სწორედ ამიტომ 22 სექტემბერს დილის 10 საათზე გელოდებით უნივერსიტეტის ქუჩაზე, რათა ერთობლივად მონაწილეობა მივიღოთ ველომსვლელობაში და ამით კიდევ ერთხელ გავუკეთოთ პოპულარიზაცია ჯანსაღ და ეკოლოგიურად სუფთა ტრანსპორტს და ეს ყველაფერი გავაკეთოთ სუფთა ჰაერისთვის. გელოდებით 22 სექტემბერს სუფთა ჰაერისთვის შემოგვიერთდით. 22 სექტემბერი არის დღე, როდესაც სოფლიოს ყველა ქალაქში ცდილობენ მანქანების სახლში დატოვონ და იმოგზაურონ ველოსიპედით ან სულაც ფეხით ისეირნონ. ვიცი, უფრო რთულად ჟღერს, ვიდრე გასაკეთებელი არის, თუმცა შევეცადოთ ერთი დღე წელიწადში, მხოლოდ ერთი დღე. ყველას მოგიწოდებთ 22 სექტემბერს დატოვოთ მანქანების სახლში, ვიმგზავროთ ველოსიპედებით ან ვისეირნოთ ფეხით და ხელი შეუწყოთ ქალაქში ჰაერის ხარისხის გაუმჯობესებას. ყველა ერთად, სუფთა ჰაერისთვის. ძალიან საინტერესო ვიდეო რგოლი ვნახეთ ახლა და ძნელია რომ თითოეულ ჩვენგანს ალბათ არ გაუჩნდეს სურვილი იმისა რომ მართლაც თუნდაც ერთი დღე შეუერთდეს ამ მნიშვნელოვან აქციას და გახდეს მსოფლიოს ნაწილი. მე მაინტერესებს ყოველგვარი კეთილწობის გარეშე გთხოვ მიპასუხო რუსუდან, არა იმიტომ რომ პირდაპირ ეთერში ვართ. 22 სექტემბერს მართალია კვირა დღე ემთხვევა და არ ვართ პირდაპირ ეთერში, მაგრამ რომ ვიყოთ მოხვიდოდი თუ არა შენ ფეხით სამსახურში, ანუ დატოვებდი თუ არა ავტოფარეხში მანქანას. იცი რომ მე ისეთ დროს გამომდივარ სამსახურიდან, რომ მაშინ საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ არის ესე აქტიურად მოძრაობაში, ამიტომ გამიჭირდებოდა. თუმცა მაინც მე ვფიქრობ, რომ შეუერთდები აქციას. იმედია. აუცილებლად შევუერთდები. სწორედ ამ აქციის ორგანიზატორი ყავს დღეს სტუმრად, ორგანიზაციის საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის დირექტორი ნანუკა კეზევაძე. დილომშვიდობის მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. როგორც გადაცემის დასაწყისში დავაანონსეთ, 22 სექტემბერი არის საერთაშორისო დღე ავტომობილის გარეშე. როგორ უერთდება და როგორ ეხმაურება ამ დღეს საქართველო? მოგახსენებთ, პირველად საერთაშორისო დღე ავტომობილის გარეშე არაფორმალურად 1990-იან წლებში აღინიშნა ევროპაში, თუმცა მასშტაბური ხასიათი 2000 წლებიდან მიიღო. საქართველოს, კერძოდ კი ჩვენი ორგანიზაცია უკვე მეოთხე წელი აქტიურად უერთდება ამ დღეს და ყოველ წელიწადს ხედავთ, რომ უფრო და უფრო მეტი ადამიანი გვერდება. ამ დღეს აღნიშნავთ ველოგარბენით. წელს 22 სექტემბერს დილის 10 საათზე ვიწყებთ ველოგარბენს მაღლევის კორპუსიდან, უნივერსიტეტის ქუჩიდან, გადმოვდივართ ყაზბეგზე და პეკინის გამზირის გავლით საბოლოო ლოკაცია არის მერიის წინ მიმდებარე პარკი. ეს მარშრუტი იქიდან გამომდინარე ავარჩიეთ, რომ მერია, როგორც ვიცით, გეგმავს, რომ ახალი ველობილიკი დახაზოს, რომელიც მაღლევი კორპუსიდან შეუერთდება პეკინის ძალიან კარგი იქნება. პირველ ბჭყალებში მოთელვას ვაკეთებთ, თუ რამდენად კარგი და მოსახერხებელი იქნება ბილიკი. აქვე მინდა გითხრათ, რომ უსაფრთხოება მაქსიმალურად იქნება დაცული ღონისძიების განმავლობაში საპატრულო და სასწრაფო დახმარების ეკიპაჟის მიერ და ძალიან დიდი მადლობა მათ დახმარებისთვის. მოძრაობა ნაწილობრივ შეიზღუდება. ნაწილობრივ შეიზღუდება, დროც ისეთი შევარჩიეთ დილის 10 საათი კვირა არის მანქანები შედარებით უფრო რაოდენობით მოძრაობენ. და ხელს არ შეუშლით და დისკომფორტს არ შეოქმნით, როგორც გვეითებს აგრეთვე ავტომობილის მფლობელს. რას ელოდებით, მაპატე გიორგი? რას ელოდებით 22 სექტემბერს? პირველ რიგში მაინტერესებს სხვადასხვა ორგანიზაციები თუ ღებულობენ მონაწილეობას და არა მხოლოდ ინდივიდუალური ჩვეულებრივი მოქალაქეები. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ალბათ აქ ორგანიზაციების ჩართულობას. ყოველ წელს გვიერთდება სხვადასხვა ორგანიზაციები, აქტიური კომპანიებიც არიან, მაგალითად GPI, რომელიც თითქმის ყოველ წელს გვიერთდება. წელს მინდა აღვნიშნო, რომ წლევანდელი ღონისძიება გაეროს თანადაფინანსებით და მხარდაჭერით იმართება. ყოველ წელს ყავს დონორი, რომელიც დონორობას უწევს ამ დღეს. აგრეთვე გვიერთდებიან კერძო, საჯარო სექტორის, აგრეთვე დიპლომატიური სექტორის წარმომადგენლები და
სასწავლო დაწესებულების წარმომადგენლებს იქნებიან ეს სტუდენტები. საკმარისი მოწყობილობები გაქვთ, მაგალითად ჩაფხუტები, ველოსიპედები ამდენ ადამიანზე გათვლილი თუ თავიანთით მოდიან? ვისაც აქვს ალბათ თავისით მოვა. დიახ. გვაქვს გარკვეული მონაწილეების სია, რომელსაც წინასწარ ვადგენთ, გვიკავშირდებიან და ვათანხმებთ მათ ან აქვთ თუ არა ველოები და ჩაფხუტები, ვისაც არა აქვთ ვახვედრებთ და ვისაც აქვს, რა თქმა უნდა, ისინი თავიანთ ველოები და ჩაფხუტებით გვიერთდებიან. კეთილი. ნანუკა, უფრო რომ განვაზოგადოთ ჩვენი საუბრის თემა და გლობალურად შევეხოთ ჩვენს პრობლემას, რაც ყველა ჩვენთაგანს აწუხებს და რასაც ხედავთ ეს პირდაპირ ხილულად ქალაქში გამონაბოლქვს გულისხმობ. ერთი დღე შეიძლება ვინმე მიფიქროს, რომ რას ცვლის როგორც მსოფლიოში, ისევე ჩვენს ქვეყანაში ან ქალაქში. მაგრამ ალბათ ესეც წინ გადადგმული ნაბიჯია, იმიტომ რომ წლების წინ შეიძლება ითქვას, რომ საერთოდაც არავინ ფიქრობდა ამაზე. ან თუ ფიქრობდა ძალიან ცოტა რაოდენობა. აი არ შემიძლია გულის ტკივილით არ შევეხო და თქვენი პოზიცია მაინტერესებს, ადამიანს, რომელიც ხართ ამ თემებით დაინტერესებული და თქვენი ტკივილია ეს, როგორც რიგითი მოქალაქისა თუნდაც. აი ქართველი მძღოლების ხრიკები რაც მათ მოიმოქმედეს და ყველას გვსმენია ეგრეთ წოდებული ტექ ინსპექტირების გავლის დროს. ამის შედეგს უკვე ვხედავთ ვიზუალურადაც და აი ზოგს მაგალითად სამოქალაქო კულტურაზე და შეგნებაზე თუ კი ვლაპარაკობთ არანაირი ხრიკი არც უხმარია, მაგრამ ჯარიმის გადახდა ურჩევნია, ანუ ვერ ხვდება თქვათ რას ნებს, ხო, რაზიანს აყენებს ქალაქს. იგივე გულის ტკივილით არ შემიძლია ასევე არ თქვა სამოქალაქო ტრანსპორტი, ეგრეთ წოდებული ყვითელი სამარშრუტო ტაქსები ხშირ შემთხვევაში და ავტობუსები. აი, რას ფიქრობთ, როგორ გესახებათ აი ამ პრობლემის მოგვარება? მოგახსენეთ, რომ ეს დღე ავტომობილის გარეშე ზუსტად ერთ-ერთი მთავარი მიზანი ის არის, რომ მოუწოდოთ მძღოლებს, რომ გამონაბოლქვი ერთ-ერთი ძირითადი დამაბინძურებელი არის გარემოსი და აგრეთვე მინდა გითხრათ, რომ ჯანდაცვის საერთაშორისო ორგანიზაციის გასული წლის ანგარიშით საქართველოს სამწუხაროდ მსოფლიო ქალაქებს შორის 70-ე ადგილზეა ჰაერის დაბინძურებით. ტექ ინსპექტირებაც ჩვენი ორგანიზაციის მოსაზრებით ერთ-ერთი ძირითადი საშუალება იყო იმის, რომ გაგვეფრთხილოთ. ხედავთ ნანუკა კადრებს? დიახ, ეს არის ტექ ინსპექტირება გავლილი, რომ გავაგზავნოთ ეხლა დავრეკოთ შურსსში ან საპატრულოში. გვეტყვიან, რომ გავლილი აქვს. გვეტყვიან, რომ გავლილი აქვს, თუმცა რა ხერხებით და რა ხრიკებით გაიარა, ეგ კიდე ცალკე თემა არის. ჩვენმა ორგანიზაციამ გასულ წელს ორჯერ ჩაატარა კვლევა ტექ ინსპექტირების ორგანოებში, აგრეთვე გამოვკითხეთ მძღოლები და სხვადასხვა ამ ტექ ინსპექტირებაში მონაწილე პერსონალი. ყველა გვეუბნება, რომ გარკვეულ ხრიკებს მიმართავენ, არის ეს კატალიზატორის ქირაობა დროებით, საბურავების ქირაობა, თუ რაღაც სასწაულებს იგონებენ. ისე მივდივართ ჩვეულებრივი მოქალაქეების ცნობიერებამდე და მათ შეგნებამდე. ამას ესე სისტემურად მხოლოდ ვერავინ ვერ მოაგვარებს, თუ კონკრეტულმა ადამიანმა თავისი წილი პასუხისმგებლობა არ გაიაზროს. თქვენ ახსენეთ სტატისტიკა მაპატია გიორგი, რომ საქართველო არის 70-ე ქვეყანაზე მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის კვლევით 70-ე ადგილას. ჰაერის დაბინძურების მიხედვით მოსახლეობის დაავადების ჩართო თუ არა ამ სტატისტიკის შემდეგ სახელმწიფომ განგაში სიგნალი. ეს განგაში სიგნალს ნამდვილად არ გავს, რასაც ჩვენ ახლა ვუყურებთ კადრებში, მაგრამ რაღაცა გარკვეული ზომები მაინც თუ მიიღო. ნუ აღშფოთება მაინც ან არ ვიცი. ჩვენ ყოველთვის აქტიურად ვიბრძვით და ვშრომობთ, რომ მივაწოდოთ ხმა და მოუწოდოთ პასუხისმგებელ ორგანოებს, რომ ჩაერთონ და რაღაც ზომებს მიმართონ და იმედია, რომ უფრო გააქტიურდებიან. რა თქმა უნდა, ხედავთ გარკვეულ აქტიობებს, თუმცა ბევრად უფრო ძლიერი და აქტიური მოქმედება საჭირო ამ პრობლემის გადასაწყვეტად. ნანუკა, სხვა შეიძლება ჩვენ კადრები ვნახეთ, რომელიც პრინციპში ჩვენთვის უცხო არ არის, იმიტომ რომ ამას ყოველ დღე ჩვენ როცა ქალაქში მოძრაობთ ვხედავთ, მაგრამ შეიძლება ბევრმა არ იცოდეს რუსუდან, რომ თვალისთვის შეუმჩნეველი CO, რომელიც სულაც არ არის მუქი, არანაკლებ საშიშია და მომწამლელი. შეიძლება სულ არ ხედავდე შენ ვერ ამჩნევდე გამონაბოლქვს, მაგრამ კონდეს აი ეს მომწამლელი გამონაბოლქვი ასევე მანქანას. ძალიან ბევრ დაავადებებს გამომწვევი არის სამწუხაროდ.
არა მხოლოდ ვიზუალურად ხილვად გეთანხმებით არის შავი, ნაცრისფერი და ლურჯი გამონაბოლქვი ავტომობილის, რომელიც ვიზუალურადაც საკმაოდ შესამჩნევი არის და ძალიან საშიშია ჯანმრთელობისთვის, აგრეთვე ცეო, როგორც თქვენ აღნიშნეთ, რომელიც ვიზუალურად არ არის ხილვადი, თუმცა ბევრად უფრო დიდ ზიანს აყენებს ჯანმრთელობას. კიდე აი ნანუკა იცით რა მაოცებს ხოლმე, აი ხშირად ვახსენე, მაგრამ რას არ მოიფიქრებს თქო ქართველი ადამიანი, ესე იგი, აი როცა ეს ტექინსპექტირების პროგრამა ამოქმედდა, იქვე გვერდზე გაჩნდა ადგილები, სადაც უბრალოდ ქირავდება, რაღაცა ბიზნესად იქცა რა. საბურავი, ხა მე დიდად ვერ ყვევი მანქანის მოწყობილობებში და აგებულებაში, მაგრამ ის ნაწილები, რომლის გარეშეც თქვათ, ვერ მოხდებოდა ტექინსპექტირების გავლა, აგერ გვერდზე ქირავდებოდა. და აი ამას თუ კი ეს მე და თქვენ ვიცით, იცის ბებიაჩემა, რომელიც შეიძლება საერთოდ არ უნდა იყოს, მაგალითად ამ თემებით დაინტერესებული, ხო პირობითად ვამბობ. როგორ არის ის ახლა იმ შესაბამისმა უწყებამ, ვისაც ევალება აი ამის აღსრულება და ამოქმედება იმ კანონისა, რომელიც უნდა მოქმედებდეს? როგორც გითხარით, გარკვეულწილად ჩავატარეთ და ჩვენ გაცილებით უფრო მეტი ინფორმაცია ვიდრე ყველა ფაქტზე, რა თქმა უნდა, რაც გავიგეთ და ვიცით, მივაწვდინეთ ხმა შესაბამის პასუხისმგებელ პირებს თუ დაწესებულებებს. თუმცა, იცით რა თქმა უნდა, ყველაფერი დადის სამოქალაქო პასუხისმგებლობამდე. როდესაც გავიაზრებთ იმას, რომ ტექინსპექტირების გავლით არა ვალდებულებას ვიხდით, არამედ ამით ზრუნავთ არა მხოლოდ ჩვენს ჯანმრთელობაზე, აგრეთვე ჩვენი შვილების, ჩვენი მომავალი თავის ჯანმრთელობაზე, რა თქმა უნდა, უსაფრთხოებაზე. ზოგადად წინ ვიქნებით და იმედი ვუყურებთ. იმიტომ რომ იმ გაუმართავი მანქანით, რომელიც 10 წუთით ააწყო და გაიარა ტექინსპექტირება, შემდეგ მოხსნის იმ ნაწილებს და იმ მანქანით ხო თავიანთი ოჯახის წევრები გადააკეთებია. კი, არსებობს აგრეთი შემთხვევებიც, მაგალითად, ურჩევნიათ რომ ჯარიმები იხადონ რაღაც პერიოდის განმავლობაში და არ გამოცვალონ ის ნაწილები, თუ საერთოდ არ გაიარონ ტექინსპექტირება და ეგრე გავიდნენ ფონს. თუმცა იმედი გვაქვს რომ შედარებით უფრო გამკაცრდება ეს კანონი და უფრო მკაცრად მოხდება აღსრულება. სირცხვილია რომ ამას კანონი უნდა არეგულირებდეს. ეს ადამიანმა რომ არ იცის და მაინც რო ებრძვის, ეს არის კატასტროფა. თუმცა მაინც გასავლელია ეს ეტაპი ჩვენ. კი, სახელმწიფოს თავისი რიგი პასუხისმგებლობა აქვს თავისთავად, თუმცა თუ თითოეულმა ადამიანმა თავის წილი პასუხისმგებლობა თავის თავზე არ აიღო, მხოლოდ სახელმწიფო ამ პრობლემას ვერ მოაყარებს. კიდევ რაიმე სიახლე ხომ არ გაქვთ 22 სექტემბერთან დაკავშირებით. 22 სექტემბერთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ გამეორდები, რომ კიდევ ერთხელ ვახსენეთ მოქალაქეებს, რომ ავტომობილი გამონაბოლქვი ერთ-ერთი ძირითადი დამაბინძურებელია ჰაერისთვის. დავტოვოთ ერთი დღით მაინც ავტომობილები სახლში, გადავადგილდეთ საზოგადოებრივი ტრანსპორტით, ველოებით, ფეხით და ვეცადოთ ერთი დღით მაინც გამწვირთოთ ქალაქი ჰაერის დაბინძურებისგან და ვიზრუნოთ სუფთა ჰაერისთვის. რომელსაც ჩვენ ვესუნთქავთ. ნანუკა, ეკოტრანსპორტზეც მინდა კითხოთ, ბევრი დრო აღარ დაგვრჩა და ასევე ინფრასტრუქტურაზე. აი ეს რამდენად შეცვლის ვითარებას, ხა ყველა ჩვენგან ძალიან მოგწონებია და აღფრთოვანებაშიც მოვსულ ვართ, მაგალითად რაც გვინახავს ევროპაში, როგორ გადაადგილდებიან, ხო? მართლაც შესაშურია. თუმცა აი რაცაც ვერ ვიტყოდი წინა წლებში, ახლა უკვე ნელ-ნელა ჩნდება ასეთი ტრანსპორტი და ეს არის მართლაც მისასალმებელი ტენდენცია. არასაკმარისი, მაგრამ დაიწყო ჩვენთანაც ფიქრობენ ამაზე ადამიანები. აი ამ ხრივ რა პრობლემებს ხედავთ, რა შევაჯამოთ და რამდენად გააუმჯობესებს ეს სიტუაციას. იგივე ველობილიკების გაშენება ქალაქში. თუ როგორ ქვია, დამატება. ველობილიკების მოწყობა. მოწყობა, ხო. ველობილიკების მოწყობა განწვირთავს და პირველ რიგში ახალგაზრდებისთვის, რომელიც ყველაზე აქტიურად გამოიყენებს ამ ტრანსპორტს, აქტუალური გახდება და რა თქმა უნდა, შემცირდება იმედი გვაქვს ავტომობილების რაოდენობა ქალაქში. აგრეთვე მინდა მოგახსენოთ, რომ ბათუმში დაახლოებით რამდენიმე დღის წინ ვნახე
ნიუსი, რომ ბათუმში გამოჩნდა ელექტრო საზოგადოებრივი ტრანსპორტი და ძალიან გაგვეხარდა იმედი გვაქვს, რომ თბილისშიც მალე გამოჩნდება ნამდვილად ელექტრო ავტობუსები. რა თქმა უნდა, ბოლო წლებში შეიცვალა საზოგადოებრივი ტრანსპორტი, იგივე ლურჯი და მწვანე ავტობუსების დამატებით. როგორც ვიცით, ყვითელი ავტობუსები წლის ბოლომდე მთლიანად ჩაიხსნება და ახალი ავტობუსები დაგვემატება და რა თქმა უნდა, ბევრად შეიცვლება სიტუაცია, ჩვენც იმედს ვიტოვებთ და რაც შეეხება ელექტროავტომობილებს, გეთანხმებით, ბოლო დროს შეიმჩნევა შედარებით უფრო მეტი რაოდენობით კერძო მფლობელობაში მყოფი ელექტროავტომობილები, აგრეთვე კერძო კომპანიებმა დაიწყეს თავიანთ კომპანიებთან დამონტაჟება ელექტრომობილების სატენების, რა თქმა უნდა, ეს ხელს უწყობს პოპულარიზაციას ელექტროავტომობილების. რაც თავი ეს არის უფასო, მე მგონი, ან უნდა იყოს უფასო. სიმართლე გითხრათ, არ ვიცი უფასო არის თუ არა, თუმცა ის რომ უკვე შეინიშნება, ეგ უკვე კარგი არის, რომ პოპულარიზაციას უწევს ელექტროტრანსპორტს. ზოგადად ის რაც ახლა ხდება, ძალიან კარგია. 10 წლის წინ ალბათ ვერავინ ვერ წარმოიდგენდა, ოდესმე საქართველოში მოინდომებდა მოსახლეობა დაეყენებინა საკუთარი. 10 წლის წინ შედარებით უფრო ნაკლები რაოდენობის ავტომობილები იყო. და გაცილებით უკეთესი ჰაერი, რაც არ უნდა პარადოქსულად ჟღერდეს. ხო, მაგრამ ის რომ ჩვენ ვიბრძვით და ამბობთ მუშაობთ, ეს მაინც ძალიან კარგია, ცოტა პოზიტიურად რომ დავასრულოთ. წინ გვაქვს 22 სექტემბერი, ჩვენც და მსოფლიოსაც დღე ტრანსპორტის გარეშე, რომელსაც ავტომობილის გარეშე, რომელსაც ვფიქრობ ძალიან ბევრი ადამიანი შეუერთდება. რუსტამი დავითანხმეთ, მაგრამ ამაკის ორგანიზატორი იყო დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი, ორგანიზაციის საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის დირექტორი ნანუკა კეზავაძე. მე კი შეგახსენებთ, რომ რუსუდან გეჯაძე და გიორგი მერაბაშვილი ვიყავით თქვენთან ერთად საათნახევრის მანძილზე. ბედნიერ და მშვიდობიან დღეს გისურვებთ. მე ხვალად შეგხვდებით. ნახვამდის. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მე კი სამშაბათამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.